მე ჩემი თავი ყოველთვის მეგონა როგორც ქართველს სადაც მსახურობდი თუ ვერ მსახურებოდი იმპერია იყო თუ რაც იყო პირველ რიგში ჩემს სამშობლოს მე არასოდეს არ გადამიდგავს არც ერთი ნაბიჯი ჩემი ერის საწინააღმდეგოდ არ გადამიდგავს დღევანდელ დღეს რომ ამას ყველაფერს ხას უსვამ და ფაქტურად არ გახსოვს და კომუნისტური რეჟიმის იძახით არ ლაპარაკობ რომ ამ კომუნისტური რეჟიმის პერიოდში კეთდებოდა ეროვნული საქმე ამის უარყოფა იცი დაბრმოებაა ხალხი და დაბრმოებული მე ძალიან ბევრ შეცდომას ჩადის თავაზობთ ჯუმბერ პატიაშვილის სატელევიზიო გამოსვლას 1999 წლის 7 აპრილს. ძვირფასო თანამემამულენო. მე მიმართე ჩვენს ტელევიზიას მოეცა საშუალება, რათა რამდენიმე სიტყვა მეთქვა იმ ვითარებასთან დაკავშირებით, რომელიც ამ ბოლო ხანს რესპუბლიკაში შეიქმნა. იგი განსაკუთრებით გამწვავდა უკანასკნელ ორ დღეში და მიუახლოვდა იმ საშიშ ზღვარს, რომლის იქით შეუძლებელი ხდება მოვლენათა შემდგომი განვითარების პროგნოზირება. შესაძლოა, დროც არ დაგვჭირს, რომ ყოველ მხრივ აწონილ-დაწონილი გადაწყვეტილებანი მივიღოთ. უდიდეს გამოუსწორებელ შეცდომას ჩავიდენთ, თუ სიმართლეს თვალებში არ შევხედავთ, და ყველაფერს თავის სახელს არ დავარქმევთ. სიმართლე კი ის გახლავთ, რომ ჩვენ აშკარა კატასტროფის წინაშე ვდგავართ. დიახ, კატასტროფის წინაშე. და იმასაც მოგახსენებთ, რომ ძალიან დიდი ხანია არ ქონია ასეთი საფრთხე, ურთულესი სიტუაცია ჩვენი ერის ისტორიაში. აი რა მძიმე ტვირთი, უდიდესი მოქალაქეობრივი და ეროვნული პასუხისგებლობა დაგვაწვა დღეს ყველას. სწორედ ამიტომ გამოთქვამთ უაღრეს შეშფოთებას და მინდა, რომ ეს ყველა მიცოდეს, ყველა დაფიქრდეს, თუ რა საფრთხის წინაშე აღმოჩნდით. თბილისში უკვე რამდენიმე დღეა იმართება უნებართო მიტინგები და დემონსტრაციები. პრაქტიკულად პარალიზებულია ქალაქის ნორმალური ცხოვრება. ცენტრალურ ქუჩებში დილიდანვე წყდება მოძრაობა. უმაღლეს სასწავლებლებსა და ბევრ სკოლაში ჩაშლილია სასწავლო პროცესი. ქალაქის სხვადასხვა რაიონში ფაბრიკა ქარხნებთან და სხვა დაწესებულებ ორგანიზაციებთან იკრიბებიან მოქალაქეთა ჯგუფები. ისინი ცდილობენ ზეგავლენა მოახდინონ შრომით კოლექტივებზე, ცდილობენ შეაფერხონ მათი მუშაობა, მოუწოდებენ გაფიცვებისა და მიტინგებში მონაწილეობისაკენ. ყოველ დაუშვებელ ნებათა ღელვის ცენტრად იქცა მთავრობის სასახლის წინა მოედანი და მისი მიმდებარე ტერიტორია. აქ მთელი დღეღამის განმავლობაში იკრიბება ათასობით ადამიანი. გამოიყენეს რა საბაბად აფხაზეთში მომხდარი ამბები, არაფორმალურ გაერთიანებათა ლიდერები ეწევიან მიტინგის მონაწილეთა უხეშ დეზინფორმაციას. აშკარად მოუწოდებენ და აქეზებენ მათ კანონსაწინააღმდეგო მოქმედებისაკენ. ავრცელებენ პროვოკაციულ ხმებს. ისინი კიდევ უფრო ამძაფრებენ ისედაც უაღრესად დაძაბულ და ყოველგვარი საღი აზრის კონტროლიდან გამოსულ მდგომარეობას. სულ უფრო მეტად გაისმის ანტისაბჭოთა ანტისოციალისტური მოწოდებები ისმება საკითხის საქართველოს საბჭოთა კავშირის შემადგენლობიდან დაუყოვნებლივ გამოსვლის შესახებ. ხდება ხელისუფლების ორგანოების დისკრედიტაცია. გაისმის აშკარა მუქარა და შეურაცხყოფელი სიტყვები ცალკეული საბჭოთა და პარტიული უმაღლესი სასწავლებლების, სამეცნიერო-კვლევით ინსტიტუტების, საწარმო დაწესებულებების ხელმძღვანელთა ისამართით. ჩვენ უფლება არ აქვს სასწრაფოდ არ განმუხტოთ ასეთი მდგომარეობა. დღეს ყოველ ჩვენგანს უდიდესი პოლიტიკური, მორალური და ზნეობრივი პასუხისგებლობა ეკისრება სამშობლოსა და ხალხის წინაშე. იმედი გვაქვს, ჩვენი ხალხის საუკუნეთა განმავლობაში გამომუშავებული სიბრძნის, რეალიზმის კულტურისა, ჩვენ გვჯერა, რომ იგი არ მოისურვებს ასდეს დემოკრატიული განახლების გზას, რომლისკენაც ჯერჯერობით მხოლოდ პირველი ნაბიჯები გადავდგით, სასწორზე დადოს თავისი ბედი.
ასეთი საფრთხე კი რეალურად არსებობს. აფხაზეთში მომხდარმა ამბებმა გამრუდებული გზით იწყეს განვითარება. შექმნილი მდგომარეობის თაობაზე რესპუბლიკის ხელმძღვანელობის პოზიცია ჩამოყალიბებულია საქართველოს კომპარტიის ცენტრალური კომიტეტის ბიუროს გადაწყვეტილებაში, საქართველოს უმაღლეს საბჭოს სესიისათვის წარდგენილ ინფორმაციაში. პრინციპული შეფასება მიეცა გუდაუთის რაიონის სოფელ ლიხში გამართული თავყრილობის მიმართვას, ავტონომიური რესპუბლიკის ზოგიერთი ხელმძღვანელის მოქმედებას, რომლებმაც ხელი მოაწერეს ამ დოკუმენტს. ორაზროვნად აღინიშნა, რომ ისტორიული, სამართლებრივი და ნებისმიერი სხვა თვალსაზრისით დაუშვებელია რესპუბლიკის სუვერენიტეტის ხელყოფა. პარტიული დისციპლინისა და ეთიკის უხეში დარღვევად შეფასდა აფხაზეთის ზოგიერთი ხელმძღვანელი მუშაკის მოქმედება. როგორც იცით, გუშინ ჩატარდა საოლქო კომიტეტის ბიუროს ხდომა და პლენუმი. ბორის ადლეიბა განთავისუფლდა საოლქო კომიტეტის პირველი მდივნის მოვალეობისაგან. საოლქო კომიტეტის ბიუროს წევრების ერთხმად არჩეული ახალი პირველი მდივნის ავტონომიური რესპუბლიკის სხვა ხელმძღვანელების წინაშე დაისვა საკითხი არსებითად შეცვალონ მუშაობის სტილი და მეთოდები, მიაღწიონ მეტ საჯაროობას და კოლეგიალობას ყველგან და ყველაფერში, განუხრელად დაიცვან სოციალური და ეროვნული სამართლიანობა, ბოლომდე გაერკვნენ დაშვებული სერიოზული შეცდომის მიზეზებში და ყველა ღონე იხმარონ მათ აღმოსაფრულად. ყველა საკითხი უნდა გადაწყდეს ისე, რომ არ შევლახოთ ვისიმე ინტერესები და არ მივანიჭოთ ვინმეს რაიმე შეღავათები. ყოველი საღად მოაზროვნე ადამიანისათვის ცხადია, თუ რაოდენ უპერსპექტივოა, კიდევ მეტი საზიანოა დღეს ეროვნულ ტერიტორიული საზღვრების შეცვლის საკითხის დაყენებაც კი. და თუ კი ასეთი საკითხები მაინც ისმება, ეს იმას ნიშნავს, რომ ვიღაც ცდილობს ამით პოლიტიკური კაპიტალის მოპოვებას. ასეთ ადამიანებს მხოლოდ პირადი დაბალი მიზნები, ამბიციები და პატიმოყვარეობა ამოძრავებს. პირდაპირ და კატეგორიულად უნდა განვაცხადოთ, ზრახვები, ვისგანაც არ უნდა მომდინარეობდეს ისინი, ეროვნებათ შორის ურთიერთობის რთული პრობლემები გადაწყვეტონ მიტინგებსა და ქუჩებში სრულიად მიუღებელი და უპერსპექტივოა. ჩვენი სამწუხარო გამოცდილება გვიჩვენებს, რომ ადრე თუ გვიან ასეთი მიტინგების თავდაპირველი მიზნები მეორე პლანზე გადადის, სამაგიეროდ ხმამაღლა იწყებენ ლაპარაკს ისინი, რომლებიც შორს დგანან ხალხის ნამდვილი ინტერესებისაგან. ასე იყო შარშან ნოემბრის ცნობილი კრიზისის დღეებში. ასე ახლაც, როცა დაძაბულობის შემდგომი გამწვევების საუბრად იყენებენ აფხაზეთში მომხდარ ამბებს. დიახ, პირველ დღეებში, როცა რესპუბლიკის საზოგადოებრიობა თავისებურად გააოგნა ამ ამბებმა, ჯერ კიდევ შეიძლებოდა ბევრი რამ აგვეხსნა ადამიანთა ქცევაში, შეიძლებოდა გარკვეულწილად გაგვეგო მათთვის, როცა საქმე ხებოდა მეტად სათუთქ ცნობებს, როცა სერიოზულად შევშფოთდით ჩვენი ხალხების მეგობრობის ბედის გამო. არავისათვის არაა დასამალი, რომ დღევანდელ შეკრებებზე პირდაპირ და დაუფარავად გაისმის აშკარა ანტისაბჭოური, ანტისოციალისტური მოწოდებები, მოითხოვენ საბჭოთა კავშირის შემადგენლობიდან საქართველოს დაუყოვნებლივ გასვლას, ნატოს ჯარების შემოყვანას. ეს მი თუ არა მოწოდება დაავტორებს, თუ რაოდენ დიდ პასუხისმგებლობას კი სრულობენ, როცა ახალგაზრდობის გულწრფელ გრძნობებს აუფარებულნი ეწევიან საზოგადოებრივი აზრის მანიპულაციას, ნუ თუ ვერაფერი გვასწავლა მთიანი ყარაბახის, სუმგაითის გაკვეთილებმა. დასასრულ თვით ჩვენმა მწარე გამოცდილება, ნუ თუ ვერ გრძნობთ, ნუ თუ დავრბავდით დიდის და პატარად, საით მივდივართ, რა გველოდება წინ, რა პასუხი უნდა გავცეთ ჩვენ შვილებს, ჩვენს შთამომავლობას. ცხადია, რომ იმათ, ვისაც ახლა არსულს ყურად იღოს გონიერების ხმა, ვინც კვლავ აფორიაქებს ადამიანებს, შეხავს ისინი შეცდომაში, შეუძლიათ ყველაფერი ჩაედინონ, შეუძლიათ უფსკრულის პირას მიგვიყვანონ. მთელი ქვეყანა იმედით შემოკყურებდა გასული წლის თებერვლისა და მარტის ძნელ დღეებში, როცა ჩვენს მეზობლებთან ხანძარი ჩაღდებოდა. ჩვენ მაშინ ღირსეულად გაუძელით ამ გამოცდას, ძმობისა და მეგობრობის ერთგული დავრჩით. ახლა ძნელბედობა ჩვენს ხალხს მოადგა. ჩვენ კარი არ უნდა გავუღოთ განხეთქილებას, შუხსა და მტრობას. როცა თანამემამულე, როგორც მოქალაქე, მოგმართავთ თხოვნით, პატივი ვცეთ კანონს, თავი შევიკავოთ მიტინგებისა და დემონსტრაციებისაგან ამრთულ დღეებში, დაძაბულობას დაუპირისპიროთ გონიერება, უმაღლესი პასუხისმგებლობა დღევანდელი დღისა და მომავლის ბედისათვის. დღეს თითოეულმა ჩვენთაგან უნდა მოახდინოს სწორი არჩევანი, არ უნდა ავყვეთ ყალბ გაუცნობიერებელ ემოციებს, არ დავკარგოთ რეალიზმის ესოდენ საჭირო გრძნობა ჩვენმა ხალხმა, ისედაც ბევრი უბედურება გადაიტანა თავისი ხანგრძლივი ისტორიის მანძილზე და შთამომავლობა არ გვაპატიებს, თუ ჩვენივე არასწორი ნაბიჯით კიდევ ერთს მიუმატებთ მას. ჩვენმა წინაპრებმა, რომლებსაც მომადლებული ჰქონდათ გონიერების უდიდესი ნიჭი,
აერჩიეს ერთადერთი სწორი გზა, გზა სიყვარულისა, ერთობისა, მხარდაჭერისა, თანაცმობისა და სიბრძნისა. ეჭვი არა, ჩვენ ყველა გზა უნდა გაუხსნათ დემოკრატიას, მაგრამ არ შეიძლება თავი მოვითხოვოთ და არ გავითვალისწინოთ, რომ როცა სამწუხაროდ სათანადო ტრადიცია არ გვაქვს, ერთი ნახტომით ყველაფერს ვერ მივახცევთ. ეს რთული, ძნელად სავალი გზა. ძვირფასო ამხანაგებო, მეგობრებო, ერთხელ კიდევ დაბეჯითებით გთხოვთ, მოგიწოდებთ, მოუხმოთ გონიერებას, სიბრძნეს, სიფხიზლეს. არავითარ შემთხვევაში არ დაუშვათ მდგომარეობის შემდგომი გართულება, რაც კატასტროფამდე მიგიყვანს. საფრთხეშია თვით ჩვენი ხალხის სულიერი ძალა, მისი ზნეობრივი პოტენცია, ერის ბედი. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რათა შეიქმნას კეთილგანწყობილი მშვიდი ატმოსფერო. მხოლოდ ასეთ პირობებში იქნება შესაძლებელი დიალოგი, ერთმანეთის მოსმენა, პატივისცემა. მხოლოდ ეს მოგვცემს საშუალებას მთელი ჩვენი ყურადღების კონცენტრირება მოახდინოთ მწვავე, მომწიფებულ, ჭეშმარიტად ეროვნული პრობლემების გადაწყვეტას. ჩვენს მამულს ჭირდება ყველა მოქალაქის, დიდისა და პატარის, ჯანმრთელობა, ცოდნისადმი სწრაფვა, ამაღლებული სული, სამშობლოს უზადო სიყვარული. მხოლოდ ეს გახდის საქართველოს უფრო ბედნიერს, ძლიერსა და ერთიანს. 8 აპრილს დილით 400 კაციანი დარბაზი, რომელშიც წინა დღეს პარტაქტივის კრება ჩატარდა, კვლავ გაიჭედა. ამჯერად უკვე 8 აპრილს განხილულ აუცილებელ ღონისძიებათან უსხის დამტკიცება მიმდინარეობდა. პარტაქტივის მიერ შემუშავებულ აუცილებელ გასატარებელ ღონისძიებათან უსხაში ერთ-ერთი პუნქტი ასეთი შინაარსის შემცველი იყო: არასანქცირებული მიტინგის ორგანიზატორთა იზოლირება, რაც არაფორმალთა ლიდერების დაპატიმრებას გულისხმობდა. ამ წინადადებას დარბაზი ტაშის კვრით შეხვდა. სწორედ მაშინ თქვა ჯანსუღ ჩარკვიანმა თავისი ცნობილი ფრაზა: ახლა ყველა ტაშს ვუკრავთ ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ მოვადრო და პასუხს მხოლოდ ამას მოვთხოვთ. და ხელი ჯუმბერ პატიაშვილისკენ გაიშვირა. აქტივის დასრულების შემდეგ კრემლიდან რაზუმოვსკიმ დარეკა: კრემლი კატეგორიული წინააღმდეგია, აქციის ორგანიზატორების დაპატიმრების უფლებას არ გაძლევთ, განაცხადა მან. 8 აპრილს კიდევ ერთი მოულოდნელი რამ მოხდა. პატიაშვილს მიაწოდეს ინფორმაცია, რომ რუსთაველზე ჯავშან ტექნიკა გამოჩნდა და სამხედრო ვერტფრენებმა თბილისის თავზე გადაიფრინეს. პატიაშვილმა პრეზიდიუმშივე ხმამაღლა ჰკითხა კოჩეტოსა და როდიონოვს: ვისი ბრძანებით გამოჩნდა თბილისის თავზე და თბილისის ქუჩებში სამხედრო ტექნიკა? კოჩეტომა უპასუხა, რომ ეს მისი ბრძანება იყო. ეს აპრობირებული მეთოდია. რამდენიმე თვის წინ, სწორედ ამგვარი ქმედებით, 100,000-იანი მიტინგი უპრობლემოდ და უსისხლოდ დავშალეთ ბაქოში. კოჩეტოვს არ ესმოდა, ან არ სურდა გაეგო, რომ მიუხედავად კავკასიელობისა, ქართველები და აზერბაიჯანელები განსხვავებული ზნე-ჩვეულებების ხალხი არიან. იმან, რამაც ბაქოში სასურველი შედეგი გამოიღო, თბილისში უკუ შედეგი მოქცა. ახალგაზრდობა უფრო აქტიური და აგრესიული გახდა. მომიტინგეების რიცხვმაც იმატა. უშიშროების ხნომაზე გადაწყდა, რომ მომიტინგეებისაგან მოენდნის განთავისუფლების ოპერაციას ამიერკავკასიის ჯარების სარდალი როდიონოვი უხელმძღვანელებდა, ხოლო მის მოადგილედ საქართველოს რესპუბლიკის მხრიდან დაინიშნა შინაგან საქმეთა მინისტრი შოთა გორგოძე. სქემის მიხედვით ჯარსა და მომიტინგეებს უშუალო შეხება არ უნდა ქონოდათ. მათ შორის უნდა ჩამდგარიყო ქართული მილიცია, რომელიც მთავრობის სასახლეს მიმდებარე ტერიტორიას განთავისუფლებდა. ამიერკავკასიის ჯარი კი მხოლოდ ამის შემდეგ დაიტავებდა აღნიშნულ ტერიტორიას. თბილისში სიტუაცია კიდევ უფრო დაიძაბა და უმართავი გახდა. მომიტინგეებმა არა მარტო დედაქალაქის, არამედ ქალაქ რუსთავის დესტაბილიზაციაც მოახდინეს. ისინი რუსთავის მეტალურგიულ ქარხანაში შეჭრას ცდილობდნენ. იყო სროლაც, რომლის დროსაც დაცვის ერთი თანამშრომელი დაიჭრა. პატიაშვილმა კიდევ ერთხელ გააფრთხილა გორგოძე და კატეგორიული დავალება მისცა: მომიტინგეებსა და ჯარ შორის დაპირისპირება არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს. ამ დროს არაფორმალების ლიდერებთან დიდი ქართველი რეჟისორის, რეზო ჩხეიძის მოლაპარაკება უშედეგოდ დასრულდა. ლიდერებმა რეზო ჩხეიძეს განუცხადეს, რომ კატეგორიული წინააღმდეგები არიან ჯუმბერ პატიაშვილთან მოლაპარაკების და მოლაპარაკებაზე
კრემლის წარმომადგენლის ჩამოსვლა მოითხოვეს. იბადება კითხვა: როგორ შეიძლებოდა კრემლს დაეკმაყოფილებინა არაფორმალთა ლიდერების მოთხოვნა საქართველოს საბჭოთა კავშირიდან გასვლის შესახებ? ვინ ეგულებოდათ კრემლში ისეთი, ვინც მათ მოთხოვნას მხარს დაუჭერდა? და თუ ასეთი ვინმე მართლაც არსებობდა, გამოდის, რომ ამ ყველაფრის უჩინარი რეჟისორი სწორედ კრემლში ჰყავდათ და პროცესებიც კრემლიდან იმართებოდა. ერთადერთი ხსნა და რეალური იმედი იმისა, რომ ოპერაციის ჩატარებამდე მიტინგების დაშლა შესაძლებელი იქნებოდა, ილია მეორის მობრძანება იყო. თქვენ იცით, როგორ დამთავრდა საქართველოს კათალიკოს პატრიარქის თხოვნა და რა მოჰყვა ამას. საშიშროება რეალურია, ამიტომ შემოსული ეროშვილებო გეძლევა ყოცვა კურთხევა, რომ ამ წამზე ხახლა და წავიდეთ ერთად კაშვეთის წმინდა გიორგის ეკლესიაში და მადლობა შევსწიროთ უფალს. მოსალოდნელი საფრთხის თავიდან არიდება არც ერთმა ქართველმა არისურვა. პატრიარქის თხოვნა მომიტინგეებმა და ეროვნული მოძრაობის ლიდერებმა არ გაითვალისწინეს. რუსთაველის გამზირზე სამანისებული სიჩუმე იდგა. პირველად ინფორმაციით, ჯუმბერ პატიაშვილს შეატყობინეს, რომ ოპერაცია მსხვერპლით დამთავრდა. გარდაცვლილია სამი ადამიანი: ორი ქალი და ერთი მამაკაცი. პატიაშვილის კითხვაზე რატომ დაიღუპნენ უდანაშაულო ადამიანები, გორგოძემ უპასუხა: როდიონომმა ფიზიკური შეურაცხყოფა მომაყენა და იმ მომენტში იარაღი რომ ქონოდა, აუცილებლად ვესროდი. ისტერიკაში ჩავარდნილმა როდიონომმა კი უთხრა: როგორც შეთანხმებული ვიყავით და როგორი სქემით იყო დაწერილი ოპერაცია, ისე არ ჩატარდა. გორგოძემ ქართული მილიცია არ გამოიყვანა და შედეგად ჯარი და მომიტინგეები ერთმანეთის პირისპირ აღმოჩდნენ. ორივე ერთმანეთისკენ იშვერდა ხელს. შედეგად 9 აპრილის ტრაგედია გამოვლილმა ქართველმა საზოგადოებამ ქართული მილიცია გმირად შერაცხა, ამიერკავკასიის ჯარები კი ჯალათად. ამ დროს რესპუბლიკის ცენტრალური კომიტეტის პირველი მდივანი ჯუმბერ პატიაშვილი იყო და მომხდარზე მთელი პასუხისმგებლობა მას დაეკისრა. უფრო სწორედ, თავად დააკისრა საკუთარ თავს. როგორც კი მიიღო ინფორმაცია სამი ადამიანის გარდაცვალებაზე, ბიუროს წევრებს განუცხადა, რომ თანამდებობიდან გადადგა. როგორ არ გავდა ჯუმბერ პატიაშვილის საქციელი რესპუბლიკის შემდეგი პირველი პირების საქციელს? მათ დროს ათობით და ასობით უდანაშაულო მომიტინგეები დაიღუპნენ და პატიაშვილის გარდა არც ერთ მათგანს აზრადაც არ მოსულია თანამდებობის დატოვება. გამთენიისას ცენტრალურ კომიტეტში ჯუმბერ პატიაშვილის უფროსი ვაჟი მივიდა. მაშინ ის 16 წლის იყო და უკვე გამოვლილი და საკუთარი თვალით ნანახი ჰქონდა დარბეული რუსთაველის პროსპექტი. ახლა არ გადადგე მამა, გთხოვ, დაამტკიცე შენი უდანაშაულობა და მერე გადადექი. ჯუმბერ პატიაშვილი დღემდე ნანობს, რომ შვილს ეს თხოვნა ვერ შეუსრულა. ძვირფასო მეგობრებო, დღეს ჩემი უკანასკნელი გამოსვლა არის. დღეს ჩემი უკანასკნელი გამოსვლა არის თქვენს წინაშე. მე ამას მთელი პასუხისმგებლობით და გზნობ იბდით ტვირთს, რომელიც მაწევს როგორც მოქალაქეს, როგორც ქართველს, როგორც კომუნის, როგორც ხელმძღვანელს. რაუნდენ სამწუხაროა და მძიმეა ჩემთვის ამის თქმა, მაგრამ ამავე დროს არა მაქვს მორალური უფლება, რომ ეს არ მოგახსენოთ თქვენ. საქართველოს
ინტელიგენციის საუკეთესო წარმომადგენლებს, ადამიანებს, რომელთა მიმართ პატივისცემა სიყვარული ყოველთვის მქონდა და მაქვს და გავიზარდე თქვენთან. მაგრამ მდგომარეობა და შექმნილი სიტუაცია ისე წარიმართა და ისე წარმართა საქმიანობაც, რომ ვერ მართეთ ის პროცესები, რომელიც უნდა იმართებოდეს. მე აბსოლუტურად ვიზიარებ იმ შენიშვნებს, რაც აქ გამოთქვეს ჩემს მიმართ. ზოგიერთის გამონაკლისით, იმიტომ რომ ამის უფლებაც ალბათ უნდა გქონდეს ჩვენ. დემოკრატიას საჯაროება, რომელიც დაიწყო ქვეყანაში, სამწუხაროდ არ წარიმართა იმდაგვარად იმის გამო, რომ მაინც დემოკრატია ისევ ცალმხრივად იყო და დღევანდელ დღესაც ასე არის. ჩემი მდგომარეობა მძიმეა, მაგრამ მე ვალდებულად ვთვლი ჩემ თავს, რომ ანგარიში ჩავაბარო, ეს ანგარიში კი არც თუ ისე სასურველია ჩემთვის და ჩემი მომავალი თაობისათვის. მაგრამ გამოსვლა მინდა ისე წარმართო, თუ ეს გამომივა, რომ ახსნა რა მოხდა, რა არის მიზეზი, რასთანა გვაქვს საქმე და ამ ხანაგებმა სწორად შეაფასონ დღევანდელი მდგომარეობაც, გუშინდელიც, 9 აპრილიც, ნოემბრის დღეებიც და ბევრმა გამოსულმა ამ ხანაგმა, რომელმაც რასაკვირია სწორი შენიშვნა მოქცა და ბრალიც დაგვდო იმ ჯარების შემოყვანაში. ნოემბრის დღეებში ისინი ერთ-ერთი ინიციატორები იყო, რომ ჯარები შემოსული. მაგრამ მაშინ არ წავედით ამ გზაზე სხვადასხვა მიზეზის გამო. ეს მიზეზი ის იყო, რომ შეჩერდა, რა არის, ვერ გავიკავებ, მაგრამ ინიციატორები იყვნენ ჩვენ ინტელიგენციის წარმომადგენლები და კონკრეტულად განაცხადეს ჩვენ შეკრებაზე და ესწრებოდით თქვენ. ეს არაფერს არ აძლევს, არც მამართლებს, მაგრამ ჯარის შემოყვანა და იმ მდგომარეობის შექმნა გამოწვეული იყო დღევანდელ დღეს იმ ექსტრემალური სიტუაციით, რომელიც შეიქმნა დედაქალაქში. მაგრამ ამავე დროს აქ სწორად იყო დასმული საკითხი რესპუბლიკაში შექმნილი მდგომარეობა, განსაკუთრებით მარტის თვის ბოლოს, როცა აფხაზეთში საკმაოდ დაიძაბა მდგომარეობა. პრაქტიკულად ყველა ის ძალების საშუალებანი, რაც დედაქალაქში იყო, გადასროლილი იყო აფხაზეთში, რათა არ მომხდარიყო სამწუხაროდ ის, რაც მოხდა თბილისში. აქ გამოსულმა ამხანაგებმა და ახალგაზრდა ჟურნალისტის სახით გამოვიდა ზაზა ქინხლაძე, რომელმაც ერთ სასწორზე, შეიძლება სწორიც იყოს, მაგრამ მე არ ვეთანხმები, თქვენ დაიმახსოვრეთ უბრალოდ გავაწლები და ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს, თუ მას სწორი შეფასება არ მიეცა, თუ ინტელიგენციამ არ წარმოიდგინა, არ დაინახა ის საშიშროება, რაც ჩვენ მოგველის, მე მის თქვა არ მინდა, რომ ამაზე უარესი რა უნდა მოხდეს, ეს ტრაგედია, საუკუნის ტრაგედია, რომელშიც ბუნებრივია აქ კი აღმიშეს, მაგრამ გამოსვლა, რომელიც ჰქონდა, მე ვთქვი ჩემს პასუხისმგებლობაზე, მაგრამ რა მიდის ეთერში, იქაც იყო ნაწილობრივ, შეიძლება იმდენი და იმ მოცულობით არა, როგორც მე ჩემს გამოსვლაში აღმიშნე. მე სწორად უნდა გამიგოთ, როგორც პიროვნებას და აქ იყო კიდე ერთი სიტყვა სამედიცინო ინსტიტუტში, ნათქვამი სიტყვა, რომ არ განმეორდება 56 წელიო, მაგრამ მე მგონი ახლა უკვე ეჭვი ეპარება ყველა იმას, რაც მე ვთქვი და მეც ეჭვი ეპარება. არა ჩემ თქმაში, არამედ მოქმედებაში და ახლაც ვაცხადებ მე ხმამაღლა, ყველამ უნდა იცოდეს, რომ დავალება რომ დარბევი და ისე იმდაგვარად, როგორ წარიმართა,
ეს არ უნდა ყოფილიყო. უნდა დაკავებულიყო მოედანი ყოველგვარი ბრძოლის გარეშე, ვინაიდან რესპუბლიკა პარალიზებული იყო ერთი კვირის განმავლობაში. არც ერთ დემოკრატიულ ქვეყანაში, არც ერთ სახელმწიფოში ეს პროცესები იმდაგვარად არ ვითარდება, როგორც ჩვენთან ჩამოყალიბდა. ჩვენს რესპუბლიკაში აქ დაასახელეს ბალტიისპირეთი, დაასახელეს კიდევ სხვა რეგიონები, აფხანაგებონ. ასეთი თავშეულობა ზუსტად ლაპარაკობ, მე არ ვფიქრობ, რომ რაიმეს გაურბიორდა პასუხისგებლობას. ასეთი უსინდისო დამოკიდებულება კაცებისადმი, ადამიანებისადმი, ურთიერთობაშიც კი არც ერთ რესპუბლიკაში არ არის. მე მინდა ქრონოლოგიურად ზოგიერთ საკითხს მივყვე, რომ კიდევ ერთხელ გითხრათ და დაგარწმუნოთ. ეს დარწმუნება ალბათ ჩემს განწმენდას კი არ უშველის, რომ მე ჩემი სინდისის წინაშე მართალი ვარ, მე ასე ვიცი, ასე მწამს. მაგრამ საჭირო რომ თქვენ იცოდეთ შეცდომები, რომელიც მოგდის მუშაობაში და ცხოვრებაში, შეცდომებს, რომელსაც ჩვენ შეფასებას არ ვაძლევთ, როცა ადამიანებს არ ეუბნებით იმას, რაც უნდა უთხრათ პირდაპირ და ამის შემდგომ დასკვნა გავაკეთოთ და მათაც ირწმუნონ, რომ ეს პროცესები უნდა იმართებოდეს იმდაგვარად, როგორც საზოგადოება სჭირდება. ამხანაგებს ახსოვთ, აფხაზეთთან დაკავშირებული პრობლემა დაასახელა ქალბატონმა მარიგა. მე ვეთანხმები მას, მაგრამ ის წერილი ჩვენთან არ იყო გამოგზავნილი და წერილის შინაარსი სამწუხაროდ ჩვენც არ ვიცოდით. მაგრამ როდესაც 18 მარტს ჩატარდა ლიხში შეკრება და ამ ლიხნის შეკრების შესახებ თქვენ იცით, როგორი დოკუმენტი იქნა მიღებული, აი ამის შემდგომ უკვე აერია ყველაფერი და ჩვენ ვეღარ ვმართეთ ეს პროცესი იმის გამო, რომ სწორედ იმ არაფორმალურმა გაერთიანებებმა და წარმომადგენლებმა და ბუნებრივია მთელმა საზოგადოებრიობამ ეს საკითხი აიტაცა და აბსოლუტურად სწორი და კანონზომიერი იყო. გაერთიანდა და მოხდა კონსოლიდაცია ყველა ძალების, გათიშულებიც, რომლებიც მათ ორგანიზაციაში იყვნენ და შემდგომ კი საზოგადოების ყველა ფენა ჩაერთა. ამხანაგებს ახსოვთ 25 მარტის მიტინგი სანქციონირებული ჩვენს დედაქალაქში. ალბათ ბევრი თქვენთაგანი მონაწილეობდა და უნდა გითხრათ, რომ არა სხვა მიზეზები, სხვადასხვა, შეიძლება ითქვას სუბიექტურიც, ალბათ ჩვენც უნდა მიგიღო მონაწილეობა, მაგრამ განმეორება და პასუხი იქნებოდა ლიხნისა, ვინაიდან პარტიული ხელმძღვანელი, როცა მონაწილეობს ასეთ მიტინგში და ამავე დროს აქტიურ პოზიციას იკავებს, როგორც დაიკავა ყოფილმა პირველმა მდივანმა, ეს ყველა დაუშვებელი იყო. მიტინგის მონაწილეებმა სწორი გადაწყვეტილება მიიღეს. მაგრამ მოხდა მეორე, სწორედ ის მომენტი, როცა მიტინგის მონაწილეთა უმრავლესობამ სწორად განსაზღვრა პოზიცია, მით უმეტეს ცენტრალურმა კომიტეტმა შეფასება მიცა ლიხში არსებულ სიტუაციას მდგომარეობას, მთელი ეს ნაკადი, განსაკუთრებით იმ არაფორმალურ გაერთიანებათა ხელმძღვანელების გამსახურდიას მეთაურობით, გამოემგზავრა გაზეთ კომუნისტის, ვითომ და კომუნისტის რედაქციაში შესასვლელად, მაგრამ ეს იყო მხოლოდ და მხოლოდ გზა ხერხი ხალხის წამოყვანის. მათ შემოვერთდა მეორე ჯგუფი, თქვენ უნდა იცოდეთ, დაიმახსოვრეთ ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ეს განმეორდება კიდევ, ამხანაგებო. წერეთლის ჯგუფი, დაახლოებით 1000 თუ შეიძლება ნაკლები ახალგაზრდის რაოდენობით, და გამოემართნენ თარობის სასახლის წინ. ჩვენ ყველა ღონე ვიხმარეთ იმისათვის, რომ თარობის სასახლის წინ მათ არ დაეკავებინათ ის ადგილი, რომელიც ალბათ არ იყო მისაღები და არ იყო ალბათ სწორიც. მაგრამ მაინც ვერ შევძელით, ვერ შევძელით სხვადასხვა მიზეზების გამო. ამის შემდგომ მეორე დღეს, 26-ში უკვე არჩევნების დღე იყო, ქვეყანაში ერთი კანონი მოქმედებს განსაკუთრებით არჩევნების დღეს და ჰქონდათ ხოვნა მუდარა. მე პირადად თხოვე და ველაპარაკე და უხსენე, რაც თქვენ გინდოდათ მიტინგზე აფხაზეთთან დაკავშირებით, ყველაფერი ეს გათვალისწინებული იქნება და თქვენ ნახავთ რა გადაწყვეტილებებს ჩვენ მივიღეთ, უბრალოდ დრო მოგვეცეთ ამისათვის. ყოველ შემთხვევაში 6-ის 15 წუთამდე ეს ხალხი არ დაიშალა.
მოსინჯეს ძალები ისე. გადის რამოდენიმე დღე და აფხაზეთში ყოფნის დროს, რომელსაც მე ეხლაც უნებრივი ესე რალოთაც ვდებენ, რომ რატომ წავიდა იქ და რატომ მიახლა. მე არავის არ ხვდები, რომ მე წავედი ჩემს სახლში, შევხვდი ხალხს, არა პირომ დივანს, შევხვდი ხალხს, მისთანაც ჰქონდა მთელი რიგი საკითხები გადასაწყვეტი და ეხლაც ვიმაჩნია, რომ ის შეხვედრები საკმაოდ სასარგებლო იყო. როგორც ქართული საზოგადოებრივებისათვის, ასევე აფხაზი საზოგადოებრივებისათვის. 29 მარტს ჩატარდა სესია რიგარეშე. სესიაზე გამოსვლაში ნაწილობრივ გავეცი პასუხი ყველა იმ წერილის იმ პუნქტს, რომლითაც აფხაზეთში შექმნილი დოკუმენტი პრაქტიკულად ჩვენ უარყავით. ამავე დროს ცენტრალურ კომიტეტში ჰქონდა ამ საკითხზე საუბარი აქ ჩვენ სტუმართან გიორგი პეტრეზე რაზმოვსკისთან და ბუნებრივია არავითარი განსაზღვრა, არავითარი გადაწყვეტა, რომელსაც ისინი თხოვლობენ, არ მოხდებოდა და ის პრაქტიკულად არარეალობად იყო ქცეული. მაგრამ ესეც არ გახდა საკმარისი. აქ გვესწრება ჩვენ და დავინახე მე ბატონი ნიკო ჭავჭავაძე. ბატონმა ნიკომ დაახლოებით ეს იყო ალბათ ღამის 11 საათი თხოვა, რომ შეხვედრილიყავით. ვინაიდან ურთიერთობა არაფორმალურია, ფორმალურია, ყველასთან სურვილი ჰქონდა, მაგრამ დრო არ იყო, ვინაიდან ისეთი სხვადასხვა პრობლემები წამოიჭრა ჩვენ წინაშე და გთხოვა, რომ შეხვედროდით გამსახურდიას და კოსტავას მისი თან დასწრებით. მოხდა შეხვედრა. შეხვედრის დროს მე მგონია და მე მეგონა უფრო სწორად, შევთანხმდით ისე, რომ მიტინგების ჩატარება დღევანდელ დღეს, რომელიც დააკავშირებდა ისევ და ისევ და დააპირისპირებდა და იქნებოდა საწინააღმდეგო, ვინაიდან აფხაზებში ყოფი ხელმძღვანელები ვთხოვდნენ, რომ მიტინგები არ გაგრძელებულიყო და ვთხოვეთ, რომ 9 აპრილამდე მოეცათ დრო საშუალება, რომ მიტინგები არ ჩატარებულიყო. აი ბატონ ნიკო დამეთანხმდა. იყო რაღაც შენიშვნები, თავიანთი წინადადებები, რომელიც ჩვენს მიერ არ იქნა მიღებული და მე მგონი დავშორდით ისე, როგორც შეთანხმდებიან ხოლმე ადამიანები და რომელსაც ბევრი დიდი სხვაობა არ აქვს სხვადასხვა იმ პრინციპულ საკითხებზე, რომელიც ადრე ჰქონდა. მაგრამ სამწუხაროდ მოხდა ის, რასაც თქვენ უნდა იცოდეთ, რაც მოხდა 9-ში, ეს უბედურება მე არ მაქვს ხედელობაში, ეს იყო ეს რაღაც გაუგებარი უბედურება, რომელზეც პასუხისგებლობას ჩვენ არ ვიხსნით, მე არ ვიხსნით პირადად. მაგრამ ის საგაფიცვო კომიტეტების საქმიანობა, რომელიც დღეს თბილისში დადის, ის დიდი საბოტაჟები, რაც თბილისში არის, ეს ყველაფერი დაგეგმილი იყო, მაგრამ მოგვიანებით. და როდესაც აფხაზეთის პრობლემაზე უკვე შეწყდა ის მხარდაჭერა, გადავიდა სწორედ მეორე ფრთამ, წერეთლისა და ჭანტურიას ეროვნულ დემოკრატიულ ეგრეთ წოდებული პარტიის წარმომადგენლებმა წამოწიეს ის ანტისაბჭოთა, ანტისახელმწიფოური ლოზუნგები, რომელსაც მე ვაცხადებ კატეგორიულად. ვაცხადებ როგორც კომუნისტი და მოქალაქე. თუ ჩვენ ამ მოძრაობას არ ემდაგვარათ, როგორც მათ აქვს წარმოდგენილი, ეს არ არის ეროვნული მოძრაობა. როგორც მათ აქვს წარმოდგენილი და როგორც ისინი წარმოადგენენ და წარმოადგენდნენ, ეს დამღუპველი იქნება, უფრო უარესი იქნება. შეიძლება ზოგიერთი იტყვის, რომ ეს რაც მოხდაო, ამაზე მეტი რა უნდა, მართალი ბრძანდებით. ლოზუნგებთან ერთად იყო მოქმედება ხალხო. მოქმედება, რომლის წინააღმდეგ ჩვენ ვერ გავაწყოთ ვერაფერი. ესეც ალბათ ჩვენი სისუსტის ბრალია. მაგრამ ამავე დროს ბევრი რამ უნდა გავითვალისწინოთ ისიც, რომ ასეთ საკითხებს ისე და ისე მოლაპარაკების ხარჯზე გვინდოდა გადაგვეწყვეტ. დაიკავეს მთავრობის სასახლის წინა მოედანი და თქვენ კარგად იცით, პრაქტიკულად ერთი კვირის განმავლობაში პარალიზებული იყო მთელი ჩვენი ცენტრის, დედაქალაქის და მთელი რესპუბლიკური ორგანოები. ეხლა დგას საკითხი. ჩვენთან შეხვედრის წინა დღეებში გამსახურდია და სამწუხაროდ ჩვენს ინტელიგენციაში და ინტელიგენციის წარმომადგენლებში
ძალიან ბევრი ხელს უწყობს იმ პროცესს, რომელიც დიდ წინააღმდეგობას შეუქმნის მომავალში. თქვენ ესეც უნდა დაიმახსოვროთ, ამას იმიტომ მოგახსენებთ, რომ ყველაფერი ისე თვალთმაგცურად გაკეთება, როგორც ზოგიერთი აკეთებს, მაინც გამოჩნდება. გადაუხადეს იუბილე უნივერსიტეტში, აქ მზადდებით უნივერსიტეტის წარმომადგენლები, რომელმა თქვენთაგან აღიმაღლა ხმა, რომ როდესაც ივანე ჯავახიშვილის იუბილე მე ვიმეორებ და არ გადაუხდია უნივერსიტეტს იმ დაგვარად, ჩვენ და სამწუხაროდ გადაუხადეს იუბილე 3-4 საათის განმავლობაში, ვითომ თავ დაბლურად დაამთავრდა ამითი. მერე საგანგებო ლექცია, თუ ლექტორს იწვევენ უმაღლეს სასწავლებელში, მას აუდიტორიას აძლევენ, არა სააქტო დარბას, და ეს ყველაფერი აზვირთა იმ დაგვარად, რომ პროცესი იყო უმართავი. და სწორედ იმ დღეს ჰქონდა შეხვედრა, როდესაც წარმოვიდგინე, რომ ეს კაცი უკვე ალბათ ნახავს იმ საშუალებას, რომელთაც ვიმოქმედებთ ერთად ჩვენი საერთო სახელმწიფოებრივი, თუნდაც ეროვნული საკითხების გადასაზღვრა. მაგრამ სამწუხაროდ ეს არ მოხდა. ამხანაგებს ახსოვთ და აქტივები, რომელიც ტარდებოდა, როგორც ჩანს უშედეგო აქტივები, ესე ჩვენი ბრალია, მე ამას არ ვლაპარაკო. მაგრამ ამხანაგებს თხოვდი, როგორ მიაგვეცილებინა თავიდან თავრობის სასახლის წინ მიტიგების ჩატარება. საქმე იმაშია, რომ საზოგადოებაში გავიდა ასეთი აზრი, შეიქმნა გამსახურდიას მიეცა ერთი იუბილე გადაუხადეს, ასეთი საჯარო ლექცია მოუწყვეს. ამავე დროს კიდევ ასე თავისუფლად თავრობის სასახლის წინ არის, რომ თავრობა თვითონ ხელს უწყობს ამ მიტიგების ჩატარებას. მე ვთხოვე და აუხსენი ამხანაგებს, ნებისმიერ ადგილას გადაბრძანდით, გამარჯვების პარკში, ახალგაზრდობის პარკში, ალექსანდროვის და ქვევით ბაღში, კომუნარების ბაღში გადაბრძანდით, გააგრძელით ეს მიტინგები. არავითარ შემთხვევაში ყურად არიღეს ეს. ამავე დროს ამხანაგებს ახსოვთ ისიც, რომ რეზო ჩხეიძემ, რომელიც ესწრებოდა ჩვენ შეკრებას, მე გავაფრთხილე. მე მესმის, ის რაც მოხდა, მართალია, შეიძლება თავრობის ის კომისია არ უნდა სწავლოდეს ამ საკითხს და მე ვეთანხმები, უნდა შეიქმნა ესეთი კომისია, რომელიც საზოგადოებრივი ორგანიზაციებიდან იქნებიან თქვენი წარმომადგენლები და ობიექტურად შეისწავლის რა მოხდა, როგორ იყო. მაგრამ ამ კომისიის შექმნამდე ჩვენ ჰქონდა ასეთი სურვილი, რომ კიდევ გამოგვენახა საერთო ენა მათთან. რეზო ჩხეიძე და კიდევ ბატონი ლალის ბრძანდებოდა, მგონი, ამ კომისიაში, და როცა გამოვიდა განაცხადა და აბსოლუტურად სწორი შენიშვნები მოქცა, მე შეიძლება გამორჩეს, კიდევ ვერ დავასახლებ, ვახტანგ გოგუაძე იყო, მე მგონი, დიახ, თხოვე და აუხსენი მე ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ადგილას, ნებისმიერი რაოდენობით, ცენტრალური კომიტეტი იქნება თუ სხვაგან, მზად ვარ შევხვდე და ვისაუბროთ რა პრობლემებია ისეთი, რომ თავრობის სასახლიდან გამოვიყვანოთ, მივცეთ საშუალება ხალხს, რომ იმუშაოს ნორმალურად და მივცეთ საზოგადოებრივას ასეთი უფლება, რომ ჩვენს რესპუბლიკაში ხელმძღვანელობას რაღაც ძალაუფლება აქვს. დამპირდნენ ამხანაგები, ღამის 12 საათზე პასუხს ველოდებოდი, პრაქტიკულად არავითარი შედეგი არ გამოიყვანა. ეხლა კითხვა ისმის, რომ როცა ასეთი ძიმე მდგომარეობა, ნუ თუ პირველი მდივანი, რომელიც ვალდებულია და პასუხისგებელია რესპუბლიკაში არსებულ მდგომარეობაზე, სიტუაციაზე, რატომ არ გამონახა დრო საშუალება შეხვედრისათვის? შეხვედრისათვის იმ მიტინგის მონაწილეებთან, რომლებიც იქ ბრძანდებოდნენ. აქტივი, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ, ამხანაგებს ახსოვთ, თხოვე მე ბიუროს წევრებს, რომ ყველანი ჩავიდეთ, შევხვდეთ, ქონდეს საუბარი და ამავე დროს მე მზად ვარ და ვემზადებოდი მიტინგის მონაწილეთა შესახვედრად. მაგრამ როგორც ყოველთვის ხდება ისე, რომ წერეთელმა მიტინგზე განაცხადა თავრობა თხოვლობს ჩვენთან შეხვედრას და ჩვენ უარს ვამბობთ მასთან შეხვედრაზე, მათთან ჩვენ არაფერი არ აგვაქვს საქმე. განაცხადეს მეორეც, რომ საქართველოს მთავრობასთან ჩვენ არაფერი არ აგვაქვს მოსალაპარაკებელი, უნდა მოველაპარაკოთ კრემს. სარგისი დავინახე, მინდა გავიხსენო შეხვედრა 23 მარტს, რომელიც 7 საათს გაქრთა და რას თემებზე ჰქონდა ჩვენ საუბარი. მე ამ თქმის თქვა მინდა, რომ დიალოგი რომ არ გამოვიდა, მე არ ვიხსნი ჩვენს პასუხისგებლობას, მაგრამ დიალოგზე გამოსვლა, როგორც მათ
აქვთ წარმოდგენილი, როგორც თქვენ გაქვთ, არც მათ არ უნდოდათ. შემდეგ, როდესაც კონკრეტულად მივიდნენ ერთ-ერთ ხელმძღვანელთან და უთხრეს კიდევ ერთხელ საბოლოოდ ძიმე მდგომარეობა, საჭირო არის შეხვედრა ისევ და ისევ ხელმძღვანელობასთან, ჩვენ მათთან არავითარი საქმე არ გვაქვს და უარი თქვეს. მაგრამ რაც ყველაზე მთავარია, შეიძლება შეხვედრა არ გინდოდეს, მაგრამ ის რეზოლუციები, ის გადაწყვეტილებანი, რაც მიიღეს, გამოქვეყნდება ალბათ, ალბათ ბევრი თქვენთან განსაცდის ცნობილია, თუ ის მისაღები არის, მაშინ მე ძალიან დიდი შეცდომა დამიშვია. მაგრამ მე ახლაც ვაცხადებ, ის გადაწყვეტილებანი, რაც მიიღეს, მიუღებელია ჩვენი წყობისათვის და რაც ყველაზე მთავარია, ხვალინდელი დღისათვის. როდესაც მიმართავენ სხვადასხვა ქვეყნებს, როცა იქნება დამოუკიდებელი და დროს დამოუკიდებელი საქართველო თავისთავად იმ დაგვარად არ როგორც ზოგიერთ საქმეს წარმოდგენილი, რომელსაც გარდა სხვა უფლებებისა აქვს ონის ჯარების შემოყვანის და ამ ჯარების საშუალებით წესრიგის დამყარების ჩვენ და სამწუხაროდ შედეგი რომელიც მივიღეთ, მე ვიცი ახლა სხვა რეაქციას გამოიწვევს თქვენშიც, მაგრამ როდესაც აუქმებს საბჭოთა ხელისუფლებას კომუნისტებს და მე არ მინდა ახლა ეს დეტალები თქვენ მოგახსენოთ, ვინაიდან ძალიან ერთი ყელავდა გარდა ამისა, ალბათ იგი მომავალში იქნება თქვენთვის ცნობილი. მე მინდა ერთი რამ მოგახსენოთ, რომ მთელი ჩემი ცხოვრების მანძილზე მე მისთქმა არ მინდა, რომ რაღაც განსაკუთრებული რამ გამიკეთები ან შემიქმნია. არავითარი პრეტენზია არასოდეს არ მქონია აქ. გვესწრება ჩვენი ქვეყნისა და პარტიის ხელმძღვანელობის წარმომადგენლები არიან, აქ არის ედვარდ ამბროსიზე, რომელთანაც მე გავიზარდე და რომლის ხელმძღვანელობითაც მუშაობდი. არასოდეს კარიერისტული გრძნობა არ მამოძრავებდა, არც მამოძრავებს და მით უმეტეს დღევანდელ სამაზე არ ელაპარაკი. მე ვგრძნობ ჩემს პასუხისმგებლობას, მაგრამ არის ერთი ტკივილი, რომ მე მივდივარ ისეთ დროს და იმ მომენტში, როდესაც მე შემეძლო ჩემი თავისათვის, არა პირადი ბედნიერებისათვის, არამედ მომავლისათვის უფრო მეტი გამოკეთებინა. ეხლა აზვირთ და აბსოლუტურად სწორად არ ვფიქროთ, რომ მე ვინმეს მიმართ რაიმე სასაყოდო რომ აქვს, ეს არავითარ შემთხვევაში, მაგრამ ბრძოლა ეს საკმაოდ ძიმია, რთულია. ბრძოლა საკმაოდ ზოგ შემთხვევაში არასწორი გზებითაც ხდება. ალბათ და ალბათ კი არა, შეცდომები ჩვენს ჰქონდა ამ ურთიერთობაში. ყოველ შემთხვევაში მე ვცდილობდი, რომ ჩვენს ინტელიგენციასთან, ახალგაზრდობასთან და საერთოდ საზოგადოებასთან უფრო უკეთესი კავშირი მქონოდა. მაგრამ ამ იმასაც მოგახსენებთ, რომ ბოლო ერთი წლის განმავლობაში მე პირადად ნორმალური მუშაობის პირობები არ მქონდა. მთელი ეს ძალა და მთელი ის, რაც უფლება საშუალება ჰქონდა, გადართული იყო მხოლოდ და მხოლოდ იმაზე, რომ არ მომხდარიყო ის, რაც მოხდა. ამიტომ დღევანდელი დღე ეს გლობის დღე არის ქართველი ერისათვის, ქართველი კაცისათვის, თვითეული ოჯახისათვის. ეს გლოვა ჩემთვისაც არის და ამიტომ სწორად უნდა გამიგოთ ყველაფერი. თავაზობთ 9 აპრილის მოვლენების უშუალო მონაწილეების კომენტარებს. ხო, ესე იგი, სინამდვილეში ჩვენთვის ეს 9 აპრილი დაიწყო ერთი დღით ადრე, 8 აპრილს, იმიტომ რომ ესე იგი, ტანკები გამოჩნდნენ 8 აპრილს და არა 9 აპრილს, ვიდექით ჩვენი ძურფასა და საყვარელ უნივერსიტეტის წინ, აი პირო კორპუსის წინ, ეგრეთ წოდებულ ბირჟაზე და უცებ აი ვაკის მხრიდან ჩამოიარეს ტანკებმა. აი მართლა საოცარი ამ იყო, ტაქსი გავაჩერეთ და ესე იგი ტაქსით გავეკიდეთ ამ, რა ქვია, ტანკებს, მაგრამ მოხდა ისე, რომ აი სადაც ძველი ტელეგრაფის შენობა იყო, ძველი თუ ახალი, აი სადაც ახლა მარკო პოლოა, აი დაახლოებით იქ ადამიანების ნაწილი ამ ტანკებს მოასწრეს და ჩაუწვნენ. ასეთი ის იყო, რა ქვია, ნამდვილად მახსოვს, მათ შორის ერთი ვინც იყო, ისიც მახსოვს, კოკა გაწერილია და მოკლედ ეს იყო წინა დღეს. წინა დღეს გამოუშვეს ტანკები, იმიტომ რომ
ხალხის შესაშენებად, იმიტომ რომ მიტინგები მიმდინარეობდა, არიშებოდა და ასე შემდეგ. პირიქით მოხდა, ანუ იმ ღამეს, ესე იგი 9 აპრილს თენდებოდა, ღამყობით ამდენ ხალხი არასდროს არ ყოფილა, მაგრამ მოვიდა ძალიან ბევრი ხალხი, იმიტომ რომ დღისით რომ ტანკმა ჩამოიარა ხა ქართველისთვის და მიტომედეს მეამბოხე ქართველისთვის და პროტესტანტი ქართველისთვის პირიქით არის ხა ხელისუფლება რომ ტანკს გამოგიგზავნის დასაშინებლად, მან ესე იგი არ არის ამ ხალხის ხასიათი, ან უბრალოდ ჭკუა არ ყოფილა, რომ პირიქით მოიქცეს. Ну ფაქტია რომ იმ ღამეს, ესე იგი ყველაზე მეტი, რამდენიმე ათასით მეტი ადამიანი მოვიდა, იმიტომ რომ ღამე არ ჩებოდა ხალხი, ჯერ ციოდა, ღამე ციოა ხოლმე და ამდენი ხალხი, დღისით მეორე ხალხი იკრებდა, მაგრამ ღამე იშლებოდა, მიდიოდა. აი ამ ტანკებმა დღისით რომ გამოაგზავნეს დასაშინებლად, უკუ შედეგი მოიტანა და ამის გამო იყო ამდენი ადამიანი შესაბამისად შეხვერპლი. თუმცა თვითონ 9 აპრილს, ესე იგი ჩვენ მაინც, ესე იგი რადგან მივხვდით უკვე რომ რაღაც სერიოზულს ამზადებენ და ნუ გვეუბნებოდნენ კიდეც და ხმებიც მოდიოდა, გადაუწყვიტეთ რომ რაღაცა მინიმალური წინააღმდეგობა მაინც გაგვეწი. ანუ თუ ეს იქნებოდა ხელჩართული დაპირისპირება, ხა ჩვენ არ უცხოვით რომ გაზ გამოიყენებდნენ, თქვათ, იარაღს გამოიყენებდნენ და ასე შემდეგ, ჩვენ გვეუბნებოდნენ რომ იქნებოდა ხელჩართული დაპირისპირება, ამიტომ ერთგვარი მზადება ჰქონდა, სხვა შორის შეკრება წინაღამეს ჰქონდა და მე მქონდა ასეთი იდეა, რომელიც ხებსაც უცხარი, რომ ესე თუ ჩხუბამდე მივიდოდა საქმე, მაინც პატარები ვიყავით და შეიძლება ახლა ძალიან გულუბრყვილოდ ჟღერს ეს ყველაფერი. სხვა შორის დეტალურად აღწერილი მაქვს ჩემს წიგში, რომელსაც ჰქვია იყო და არა იყო რა, რომელიც ეძღვნება იმ წლებს და სხვა შორის მაშინ როცა დავწერე, ახალი მომხდარი იყო და გაცილებით ბევრი დეტალი და ეპიზოდი მახსოვდა უკეთესად. ამიტომ ეხლა იმდენის მოყოლა არ შემიძლია, იმიტომ რომ იმ წიგში ყველაფერი, ამიტომ ვისაც ეს ისტორია ინტერესებს, შეუძლია წაიკითხოს იყო და არა იყო რა. მე ხა წლები რომ გადის, გავიწყდება. უნებრივია და მაშინ ეს ძალიან ახალი მომხდარი იყო და კარგად მახსოვდა, მაგრამ რაც მახსოვს შემიძლია ნამდვილად დავადასტურო რომ შევიკრიბეთ, ესე იგი მთელი თბილისის ასე ვთქვათ, ნუ ახლა ჩვენ მაინც კომუნიკაბელური ხალხი ვიყავით, მთელი თბილისს ვიცნობდით, ჩვენი თაობის ბიჭებს ასე ვთქვათ და ყველას უთხარით, ახლა სხვა სხვა უბნებიდან იყო რომ ეს ჩემი იდეა იყო იმათაც ნუ გაუზიარე რომ ჯობია რომ ესე იგი ღამე თუ მართლა მოხდა თავდასხმა დაიწყეს შეტევა რუსებმა რომ ჩვენ დავდგეთ უბნების და აი სამეგობრობების მიხედვით, იმიტომ რომ თუ თავგანწირვამდე მივიდა საქმე და მაგარ ჩხუბზე იქნა დამოკიდებული, ხა მართლა რა ნაიბურია და აი გულუბრყვილო ესე რომ ახსენდება, მაგრამ ასე იყო, ანუ ფიქრობით რომ თუ ესე იგი ერთად ვიდგებოდით უბნების და მეგობრების მიხედვით, უფრო მაგრა ვიჩხუბებით. სხვა შორის ასე განლაგდით კიდე სიამბლეში, ასე მაგრამ თუ მახსოვს რომელი უბანი სად იდგა და მახსოვს რომ ესე იგი რომ დაიწყო შეტევა ჯარმა რომ დაიწყო, მაგალითად ეს ნამდვილად მახსოვს ცხადად, რომ ესე იგი აი სადაც ეს მაშინ თავრობის ეძახდნენ, მაშინ ახლო პარლამენტის შენობა და პირველ საშუალო სკოლას შორის, ესე იგი ზემოდან რო ჩამოვიდა ჯარი, აი დიდი, ესე იგი რაღაც სპეცნაზი იყო, არ ვიცი, დიდი ჩაფხუტები, დიდი ფარები ქონდა, დიდი ხელში დიდი ისინი ეწიათ, რა ქვია, რაღაც ისინი ხელკეტები, ესე იგი მათ ყველას ძინააღმდეგობას უწევდნენ თაწმინდელები, ესე იგი მაინც მათი უბანი იყო ასე თქო და აი ისე ჩხუბობდნენ, ესე იგი ისეთი ძინააღმდეგობა გაუწევს. არა, სხვა შორის აი ასეთი ამბავი მოხდა მანამდე. ჩვენ თქვით რომ თუ ესე იგი წავა, ეხლა სუსხაში შე მაშინ იარაღი და ეს არ იყო რა ასე და ამიტომ ესე იგი მოვაგროვეთ ასეთი ხელკეტები რამდენიმე ათეული მე როგორც მახსოვს და ესე იგი დავმალეთ, შევინახეთ, კი არ დავმალეთ ქაშუეთის ეზოში, ეს ნამდვილად ასე იყო და ესე იგი ვიყავით მოლაპარაკებული, ესე იგი თუ მაქამდე მივიდა საქმე რომ აი მაგრა შემოგვიწეს, ეხლა რას ვიფიქებ გას გამოშვება და ისა ხოლმე მაინც გულუბრყვილოდ გვეგონა, ეხლა მაინც არ გვეგონა ასე დაუნდობელი, უკვე 99 წელი იყო ხოლმე ეგრეთ წოდებული პერესტროიკა, ხა მშობლები კი გვეუბნებოდა რომ ასე გვეგონა ჩვენ 56-ში, მაგრამ დავხოცეთ თქვენც ასე მოგეკცემ, მაგრამ მაინც გონია რომ სხვა დრო შეიცვალა, მაგრამ რუსები სხვა რაღაცა არ იცნობ, ანუ რუსული სახელმწიფო ხო ისევ ისეთია ჩამორჩენილი და ველური და ნუ ხა ჩვენ გვეგონა მაინც რომ ეხლა თუ მაგალითად კაი თქვა და რაღაც თვითონ რაღაც ხელკეტი ექნება, ჩვენს ხელკეტები მომზადებული ქონდა ქაშველის ეზოში და სხვა შეზო რომ დაიწყო შეტევა, მე ვყიროდი ამას, უბრალოდ სანამ გავითიშებოდი, სანამ ამას ჩავყლაპავდი, რა ვიცი, გაზი იყო თუ ჯანდა, სხვა შეზო მე ზუსტად არ მახსოვს გაზის გამო გავითიშე თუ დარტყმის გამო, იმიტომ რომ ეს მახსოვს რომ ვიღაც ძალიან დიდმა კაცმა ძალიან დიდი ჯოხი მომიქნია, ესე იგი ამ ჩაფხუტიანმა, ესე იგი რა ქვია, სამხედრო იყო და ესე იგი მახსოვს რომ აი რატომღაც მოვასწარი თავის გაწევა და მომხვდა, ესე იგი აი მომხდა მუხში, ესე იგი ტკივილი მახსოვს მუხში, მაგრამ ეტყობა ისეთი ტკივილი იყო რომ გავითიშე, მაგრამ სანამ გავითიშებდი ეს ნამდვილად მახსოვს რომ ყიროდი რომ აი ქაშუეთში დამალული გვაქვს ისა ჯოხები და იქამდე, ესე იგი ფიქრობდი, ესე იგი ჩარჩენილი მქონდა თუ შეიძლება იქამდე მიმეღწია რომ ეს რაღაც გამოგვეყენებინა, იმიტომ რომ ასეთი კადრის მახსოვს, ესე იგი ამ 10000 ადამიანი იყო და ერთადერთი ვიღაც ბიჭმა გახსნა დანა, ну машина ხა ლისიჩკები იყო ხოლმე უკანა ჯიბეში ედოთ ჩემს თანატოლებს და დანა გახსნა და ეს 10000 კაცი ეცა ამბიჩს რომ რას ამბო ისა რას აკეთებო რომ ანუ რომ ესე იგი იმდენად მშვიდობიანი აქცია იყო რომ კინაღა მოკლედ ეს ბიჭი ზახდა რომ ტანკები მოყავ დანა აღარ გავხსნა ეგ გაოგნებული იყო თვითონ და ხო და მოკლედ აი ეს მახსოვს ესე იგი ჩვენ ხო მე ვიმალებოდით ამ ვიცოდით რომ დაგვიჭერდნენ და
ვიმალებოდით, აი პირველად რადიოთი გავიგე მსხვერპლის შესახებ. ესე იგი, უსმედით ამერიკის ხმას და თავისუფლებას, იქიდან გავიგეთ, რომ მსხვერპლი იყო, იმიტომ რომ მე ესე ჩვენ სადაც ვიდექით, აი ზუსტად ესე იგი, აი იმ ადგილას, ესე იგი საპირო სკოლასა და ძალიან ბევრი ხალხი იყო, აი პირველ სკოლასა და პარლამენტ შორის, დღევანდელი პარლამენტ, მე რო პარლამენტს ვეძახდით, ხო და აი იმ შენობა შორის. იქ ესე იგი, ანუ ჩვენები ისეთ წინააღმდეგობას უწევდნენ, რომ აი ერთი პერიოდი მახსოვსო, ისინი ხო ესე იგი პირიქით, თავდაღმაშობლი, ანუ და ეს ჩვენ ქვემოთ ვიდექით. ანუ ისეთ წინააღმდეგობა გაუწევს, რომ უკან დაახინოს, აღმა დაახევინეს ამ შეერაღებულ ჯარს. აი ისეთი ის იყო, რა ქვია, დაპირისპირება, ეს მახსოვს რა ნამდვილად. სხვა შორის, სანამ დაიწყებოდა ესე, სანამ ტანკები წამოვიდნენ, აი ესეც მახსოვს, ეხლა რატო იცი რომ ესეთი დეტალია, რომ ზუსტად რამდენიმე წუთით ადრე ესე იგი მერაბ კოსტავამ წამიყვანა იქვე ერთ-ერთ ოჯახში, ძალიან ახლოს, აი იმ სახლის ნომერი არ ვიცი, მაგრამ იქ იყო კალაუბნის ეკლესია ადრე რა, მე-19 საუკუნე, აი იქ ერთ ოჯახში, სადაც ჩაი დაგვალენეს, რომ ღამე იყო ციო და სულ რამდენიმე წუთით რა, რომ წამოვედით, ესე იგი რომ დაუბრუნდით, სულ ერთი 10-15 წუთი ვიყავით, შეიძლება ნაკლები იქ, რომ ისა რა ქვია, უკარო დაუბრუნდით, ეხლა ჩაი დავლეთ, უკარო დაუბრუნდით, ნაწვიმარი იყო, ანუ მანამდე არ იყო წვიმა და ეს მახსოვს, უცებ წვიმა წამოვიდა, ანუ ცოტა ხანს წვიმდა ალბათ, ერთი 10 წუთი, ეს დეტალი რატომ მახსოვს, რომ გავახილი თვალი, ესე იგი აი გათიშვის მერე, ვიწექი, აი სადაც ოპერა არის, ოპერის მიწისქვეშა როარი ოპერასთან, იმის ტროტუარზე ვიწექი და ვხედავდი ასეთ კადრს, იქიდან რომ ტყუებს ისროდნენ, ესე იგი ჯარი უკვე მოდიოდა, ვიღაც ბიჭი ამ იმებს თვალს აყოლებდა, ესე იგი ანათებდა რაღაც, არ ვიცი იმ ტყუეს რა ქვია, იმახსოვდა სად ეცემოდა, აიღებდა და მერე იქვე გუბეები იყო, ეს წვიმა რატომ მახსოვს, იქ იმაშობდა, აქრობდა ამ, არ ვიცი ტრასირებული ქვია თუ რა ქვია, ეს დეტალი მახსოვს და ეს მე მერე უკანისროდა იმ ძალიან უცნაურს, მაგრამ ფრაგმენტულად მახსოვს სამწუხაროდ, იმიტომ რომ რო გავითიში ეტყობა, ისე გავითიში, რომ ის დანარჩენი ეპიზოდები არ მახსოვს სამწუხაროდ. ის ბიჭი მახსოვს, ტანკსო ჯოხს უტყავს, აი ეგ იყო ბოლო კადრი, რომელიც იქ მოედანზე მახსოვს გამწარებული, არ ვიცი ამბობენ რომ ჯგერენაია, მე არ მახსოვს ვინ იყო, მაგრამ აი ეს თვითონ კადრი ჩარჩენილი და მერე წამიყვანეს ჩვენი მეგობრის ისა რა ქვია სახში ნუგზარ კანდელაკმა, ეს მახსოვს ლევან თითმარი, ოკეი სხვებიც იყო, მაგრამ ეს ფრაგმენტულად მახსოვს რა, და მერე აღმოჩნდით, ესე იგი მერე ამ ეპიცენტრმა, ესე იგი ბრძოლის ველმა ასე ვთქვათ, უნივერსიტეტიდან, ეს უნივერსიტეტიდან გადაინაცვლა, იმიტომ რომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ უნივერსიტეტი დაგვეცო, ანუ მივხვდით რომ ყველაფერს იღებენ და უნივერსიტეტი მაინც დაგვეცო, აი ისეთი ის ქონდა რაღაც გული და გავმაგდით უნივერსიტეტი, იქ მოგვადგა ჯარი, ეს ნამდვილად, ესე იგი ანუ მე 10 აპრილი კიდევ უფრო მძიმე იყო ჩვენთვის, იმიტომ რომ ჯერ არ უცოდით, ესე იგი მართლა არ უცოდით, რომ და იქ მოგვადგენ რომ უნივერსიტეტის აღება გადაწყვიტეს, ტანკებიც ეზოში ჰქონდათ შემოყვანილი და იქაც იყო ეს ისა რა ქვია შეტაკებები და ისა ვერაბ ბაჩნაძე იყო, ესე იგი უფროსებიც გვეხმარებოდა, მაგრამ განსაკუთრებით აქტიური იყო, ესე იგი არაფერ რომ რაღაცნაირად იქ მაინც არ ყოფილიყო მსხვერპლი, შეიძლება მათ უკვე იცოდნენ, ჩვენ ეს არ ვიცოდით, მოკლედ ნუ აი ყველა დეტალი ახლა ბუნებრივია დრო გადის, ისა კიდე კარო ის წიგნი დავწერე, იმიტომ რომ მე ვინც წაიკითხა მეკითხებოდნენ ეს რატო გამოგჩა, ის რატო გამოგჩა, ესე იგი მაშინ რამდენი დეტალი გამომჩა და ალბათ წლები რო გავა და მე რო დამეწერა წლების მე კიდე რამდენი გამორჩებოდა, მოკლედ ვისაც აინტერესებს არის ისა იყო და არა იყო რა. რაზმო ფაქტურაც ბევრი ადამიანი იხსნა მაშინ, რომელსაც ფაქტურა სერვისკენ დაახევია. კი, კი, არა, იქ როგორ იყო, იცით რომ როგორც ჩანს, მე ეხა რატო არის რომ ხო შემთხვევით არის რომ ყველაზე მეტი იყო ქალები რა, იმიტომ რომ მე ეს ის იყო რა ქვია, ამათ ხო სიამდვილეში ეს ხო დაშლის ის არის იყო რა ქვია, ეს იყო დაშჯის ოპერაცია, თორე დაშლა რომ დომებოდა რაღაც იმას ხო დატოვებდნენ, ამ ადამიანებს გასასვლელი არ დაუტოვეს, ანუ ყველა მხრიდან უტევდნენ რა და გასაგებია რომ რამდენიმე ადამიანი ჭყეტოშიც დაიღუპა, გასაგებია გაზ რო უშვებ, ეხლა წამოვიდა რა პანიკაა და ისა, ანუ ყველა მხრიდან გვიტანენ, ეს არის იყო რომ მარტო თავისუფლების მხრიდან ტანკები რო იქიდგნენ, მეც მახსოვს აქეთ რომ მოდიოდნენ, მაგრამ ეს ხო ყველა მხრიდან იყო, ერთ-ერთი გასასვლელი იყო, მაგრამ იქ ვერ გახვიდოდა, ხა 10000 კაცი როგორ შეიძლება ასე სტრაფად მოძრაობდეს რა, ხო გესმით რას ვამბობ. ხო და მე კი ყვიროდი რა ქვია, რომ აი ისინი ეს მახსოვს ხო, რომ ის ჯოხები აგვეღო, მაგრამ ნუ არ ვიცი სინამდვილეში როგორ იქნებოდა და რა იქნებოდა, ვერ გეტყვით, მაგრამ ნუ ახლა ძალიან ბევრმა რომ მაგრა იომეს ეს მახსოვს, აი იმ ბიჭების ისა გაუკნებელი უყურებდი, აი ისე შიშველი ხელებით, შიშველი ხელებით რა, მაგარი იყო, ეტყობა რა იყო ისით, რომ მაინც ეს განწყობა, ეს ურთიერთობა, აი ეს ოცნებები იმდენად გულწრფელი იყო, რომ ესე სხვა რამეზე არ ფიქრობდნენ ადამიანები რა, აი ძალიან მაგარი იყო რა, ესე იგი ეს მახსოვს, აი ეს მუხტი, აი ეს სულ რამდენიმე, სხვა შეს ამბობს კოსტავა იქ, აი სანამ დაიწყებენ ამ 9 აპრილის დარბევას არსებობს ეს ფილი და მე ბევრჯერ მაქვს მოსული, მე კოსტავა ამბობს აი ესეთი წამიდგება, რომელიც შეიძლება აი საუკუნეში ერთხელ იყოსო და მე ზუსტად ეგრე მახსოვს, ეს რომ აი ესეთი წამები იყო, ესეთი
ისეთი მართლა ისეთი ის იყო რა ქვია პერიოდი, აი ისეთი პერიოდი, რომ ადამიანები, აი როგორ, ესე იგი, როგორი ის კონდათ, რა ქვია, ეს აღარც განმეორებულა რა, არც ეს ურთიერთობა, არც ეს სითბო, არც ეს მეგობრობა, არც ეს სიყვარული. Ну, ყოველ შემთხვევაში მე აღარ მახსოვს. მაშინ იყო, ნამდვილად იყო. Ну, ცოტა ხანს იყო, მაგრამ იყო, ახლა ცხოვრება ეგეთია, ახლა ბევრი და კარგი. ორი კომისია იყო შექმნილი 9 აპრილს. აი რამდენად ახლა ბევრი დრო გამიდის ეს მაგრამ რამდენად ობიექტურად იმუშავა კომისია მაშინ მოვლენების ეპიცენტრიალები. დიახ, იცით რა, აი კომისიები წარმოდგენა არ მაქვს როგორ იმუშავეს და ისა ის არ ვიცი, რა ქვია. სინამდვილეში არ ვიცი ხა ამ კომისიებს არ და ეს კომისია რა არის რომ ვიღაც სხვისთვის რომ მოყვი ამბავი რომ ასე იყო და ისე იყო და ხა მე ეს ნაკლებად მაინტერესებს იმიტომ რომ ისეთი რამე გადავკვდა თავს რომ აი ხო გესმით რა სა უკითხავს არ არსეთ კომისიას არ არსეთ კომისიას ჩემთვის არაფერი არ უკითხავს როგორც კი კი არა მე ნამდვილად თვითხვილელი ვიყავდი ხა ძალიან აქტიური მონაწილეები ვიყავით მე და ჩემი მეგობრები სტუდენტობის დროს არა ჩვენთვის არავის არ უკითხავს არ ვიცი ანუ როგორ ჩვენ ფიქრობთ ეს იყო მოვლების მოხდეს არ ვიცი, ვერ გეტყვით იმ კომისიამ რა ქნა, მე არ ვიცი, ვერ გეტყვით, ისა ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ ჩემთვის ნამდვილად არავის არ ჩამოუთმევია არანაირი ჩვენება, იმიტომ რომ მივხვდი, რომ თვითხვიარი ვიყავდი, ხა მე ვიყავი იმ სიაში, რომელიც უნდა დაეჭირათ, ესე იგი დასაწყისშივე და მე ეს სია შეამციეს და მხოლოდ 4 ადამიანი დაეჭირეს გახსოვთ. მაგრამ 4 ხო რამდენიმე, მაგრამ მე ვიყავი თავიდან დიდი სია ქონდათ. 5 დაეჭირეს, დიახ. ხო, და თა ვიყავი კი ნამდვილად ეს ზუსტად ვიცი, იმიტომ რომ ესე იგი ვინც ამოგვიღო იმ ადგან ხო, მაგრამ აი როგორც კომისია ჩვენც არაფერი არ უკითხავს, ნამდვილად არაფერი არ უკითხავს და ესა რა ქვია, არ ვიცი რატო. არც ხვების მე არა იმათაც არ უკითხავს, ანუ აქტიურ მონაწილეებს. ხო, აქტიურად ახლა სტუდენტური მოძრაობის ლიდერი თქვენი ყავთ, ყველაზე ხო ვერ ვიტყვი ახლა ერთპირველი ლიდერი ვიყავ, მაგრამ აქტიური ადამიანი ვიყავ ნამდვილად სტუდენტი. მე მაქვს უნივერსიტეტი, ფერი გამოსვლა. კი, არავით არ. დიახ, არავით არ, ესე იგი, არავის ესე კომისიის არც ერთ წევს, ჩემთვის არანაირი ჩვენება არ ჩამოუთმევია, არც ერთ კომისიის წევს 9 აპრილთან დაკავშირებით, ეს ნამდვილად ასე იყო და არ ვიცი ის ჩამოართვის, ეგეც არ ვიცი სინამდვილეში. ბატონ ჯუმბერძე, აი როგორ შეიძლება დაიწყოთ საუბარი? როცა 80-იან წლების მეორე ნახევარში ეროვნ-განმათავისუფლებელი მოძრაობა უკვე ძალიან ისეთი აღმავლობით მიდიოდა, ფრთები გაშალა უკვე მთელ საქართველოში, აი საქართველოს დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში იყო ჩართული ფაქტურად მთელი საქართველო. რა საინტერესოა მაშინ ანტიმოსკოვი, ანტისაბჭოთა გამოხდომები, გამოსვლები არის სხვადასხვა ფორმით, პროტესტები და სხვა, და აი ამ დროს საზოგადოებაში აი გაგეთა ასეთი გამოკითხვა, ყველაზე პოპულარული ადამიანები ვინ არიან დღეს? ეს იყო 88-89 წლები. ეს სანამ 9 აპრილი მოხდებოდა და მაშინ იცით თქვენ, ნუ გარკვეული ძალების ხელშეწყობით გამსახურდია გახდა ერთ-ერთი პოპულარული პიროვნება. ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა ამ დროს აკაკი ბაქრაძე და მესამე იყო ჯუმბერ ბატიაშვილი, ცეკას პირველი მდივანი. ხო, იტყვის კაცი, რომ აი ამ დროს ამ საზოგადოებას, რომელიც ანტისაბჭოთა განწყობილებით საქართველოს დამოუკიდებლობის ბრძოლის ფერხულში არის ჩაბუნი და საზოგადოებაში ასეთი დიდი ავტორიტეტით სარგებლობს ჯუმბერ ბატიაშვილი. ხო, ცოტა არალოგიკური ჩანდა რა, თქვა იმ ფონზე. რა ეს სწორედ ეს განაპირობა მისმა პიროვნულმა თვისებებმა? მახსოვს მე ხშირად ხვდებოდა ახალგაზრდებს, სტუდენტებს საზოგადოებაში, საუბრები ჰქონდა ძალიან ისეთი გულახდილი საუბარი ჰქონდა და ხალხმა ეს დაინახა. ეს შეაფასა როგორც კარგი პიროვნება, როგორც კარგი ქართველი. ასე დაინახა საზოგადოებამ, თორე რაც მე ვთქვი ახლა, რომ ამ თქვათ დიზიდენტურ იმასთან ერთად პოპულარული ცეკას პირველი მდივანი ხო წარმოუდგენელი იყო. აი ეს ბატონი ჯუმბერის იმ პიროვნულთვისებების დამსახურება იყო და საზოგადოება მაინც იხედება შიგნით, სულში. როგორ საუბრობ,
შენ საუბრობ როგორც მსახიობი, ეს მშრამშალი, ესეი გაციებული სახით. ერა არამედ შინაგანად გულიდან საუბრობ. ამას ადამიანი ხვდება. მე აი ეს ასე ხსნი მის ამ დიდ პოპულარობას იმ ფონზე მაშინ. ეს მისი პირადი დამსახურება. ესე ხალხმა დაინახა შინაგანად რა სული ჰქონდა მას და რა რაზე ფიქრობდა და რაზე რა სტკივოდა და რა უხაროდა. აი ამას ხედავდა ყველა რომ ის სამშობლოზე მოფიქრალი ადამიანი იყო და მის მომავალზე. ეხლა იქ იდეოლოგიურად მინ როგორ ფიქრობდა ეს სხვა არის, მაგრამ საზოგადოებამ დაინახეს სამშობლოზე მოფიქრალი და მზრუნველი ადამიანი. აი ასე დაინახა საზოგადოებამ და ამიტომ მოხდა ასეთი რა, ასეთი რეიტინგით ერთ-ერთი გამორჩეული პიროვნებად ითვლებოდა იმ პერიოდში. ბატონო ჯუმერ, თქვენ ეროვნული მოღვაწეს, ასე ვთქვათ, ეროვნული ფასეულობებზე გაზრდილ და ეროვნული ფასეულობებზე მომუშავეკაც რა ურთიერთობა ჰქონდათ კომუნისტების პირველ გასთან, ასე ვთქვათ, ჯუმერ ბატიაშვილთან? ხო, მე მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი ქვეყნის განთავისუფლებისათვის ბრძოლაში ვიყავი ჩაბმული, თავისუფლებისათვის და დამოუკიდებლობისათვის ბრძოლაში, გარკვეულად დისიდენტური მოძრაობაში ჩართული, ჩემთვის ძალიან სასიამოვნო მოგონებად დარჩება ჩემ ცხოვრებაში მაშინდელი საქართველოს კომპარტიის ცენტრალკომიტეტის პირველი მდივნის ბატონი ჯუმბერ ბატიაშვილის მოღვაწეობის გარკვეული ხარეები და არაერთი შეხვედრა მქონია ჩვენს ეროვნულ პრობლემებთან დაკავშირებით და მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სიამოვნებით მოვიგონებ და დიდ პატივსაცემი მე ამ ადამიანს, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკურად მის მოწინააღმდეგედ ვითვლებოდი და მაგრამ აი მე ყოველთვის ვამბობდი სამწუხაროდ მიტინგებზე გამოდიოდნენ ეგრეთ წოდებული ზოგიერთი დისიდენტები, თავისთავად რო ეროვნულ მოძრაობის ლიდერებად წარმოადგენდნენ, ესა თვლიდნენ თავისთავად, ხშირად გამოდიოდნენ აი მანდატების დახევით, ლანძღვაგინებით, ცეკას მდივნისა, რაიკომის მდივნების ლანძღვაგინებით და სხვა და რაღაცა წეულებად და იმათ ნაცავდნენ. მე ამას ვეწინააღმდეგებოდი. იმიტომ რომ ჩემთვის აი მთელი ამ მოძრაობის პერიოდში არასდროს მე პარტიულობით არ ვსჯიდი ადამიანებს, არ განვიკითხავდი. ჩემთვის ამოსავალი იყო ამა თუ იმ თანამდებობის პირისა, ცეკას პირველი მდივნად დაწყებული, მე ყველას ვაფასებდი თავიანთი საქმიანობით საქართველოს ჩვენი სამშობლოს საკეთილდღეო პრობლემების მოგვარების კუთხით. და მე კიდევ ერთხელ გავიმოვნებ სასიამოვნოდ მოგონებად მრჩება ის წლები, როცა ბატონი ჯუმბერ ბატიაშვილი იყო ქვეყნის ხელმძღვანელი. არაერთ ფაქტთან დაკავშირებით. და ყოველთვის შემხვედრი ნაბიჯი გავკეთებია ამ პიროვნებას და აქედან გამომდინარე მე მადლობის მეტი არაფერი არ მეთქმის. მე დიდი ხნის მანძილზე მოღვაწეობ, დღესაც ვაგრძელებ მუშაობას დმანისის რეგიონში, ქვემო ქართლში, საქართველოს ერთ-ერთ განსაკუთრებულ ძიმე რეგიონში და მე მემსახურებოდი აი ამ რეგიონში ჩვენი წინაპრების ნაკვალევის, მათ მიერ შექმნილი უმდიდრესი კულტურის წარმოჩენაზე. აი მის კერძოდ არქეოლოგი გახლავართ და არქეოლოგიურ გათხრებს ხელმძღვანელობდი დმანისის ექსპედიციისას. ჩემთან ერთად ამ რეგიონში ჩემი მეგობარი, ასე ცნობილი არქეოლოგი კახა გახიანი, აი ეს ორი ექსპედიცია, მისი და ჩემი ექსპედიცია, ემსახურებოდა ჩვენი წინაპრების ნაკვალების გამოკვლევას. და მართლაც ბედნიერი ვარ მე იმით, რომ ბევრი საინტერესო ძეგლი გამოვავლინეთ იმის დასტურად, თუ რა დიდარი კულტურა შეუქმნია ჩვენ წინაპრებს ამ რეგიონში. და ჩვენ სამეცნიერო
საქმიანობას ეწეოდით მეცნიერულ კვლევას. წარმართავდით ამ რეგიონისას, მაგრამ ჩვენ ცენტრალური და ადგილობრივი ხელისუფლების გარეშე ვერაფერს ვერ გავაკეთებდით თუ არა მათი ხარდაჭერა. და აი ამ საქმეში განსაკუთრებული დიდ როლი მიუძღვის ბატონ ჯუმერ ბათიაშვილს. მან რა ვიცი, რაც შეეძლო მაშინ, ეს იყო იქ ავტომანქანების გამოყოფის საშუალებით, ექსპედიციების დაფინანსების კუთხით, მოკლედ ძალიან ბევრი საქმე გააკეთა ჩვენ დასახმარებლად და ეს არ შემიძლია არ აღნიშნო. ამას ყოველთვის აღნიშნავდი, სადაც კი მიმიჩნდებოდა ხელი, რომ ბატონ ჯუმბერს დიდი მადლობა ამისათვის, ასეთი მხარდაჭერისათვის. აი ამაში ჩანდა მისი ეროვნულობა. ის რო ჩეკას პირველი მდივანი იყო, იმას რა თქმა უნდა თავის ფუნქცია ჰქონდა, საბჭო კავშირის შემადგენლობაში ვიყავით, მაგრამ ამ თანამდებობაზე ყოფნით მაინც მას მიასე დავინახე მისი ქმედებებში, მის ქმედებებში დავინახე მის ურთიერთობაში, საუბრებში, რომ ის ეროვნული კაცი იყო. აი მე ეს დავინახე ამ კაცში და ამიტომ ყოველთვის მხიბლავდა და სიამოვნებს მასთან შეხვედრა. ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი, რაც ქვემო კალთში მოხდა ბატონი ჯუმბერის უშუალოდ მისი ხელმძღვანელობით, ეს გახდათ აი ერთ-ერთი ძალიან მტკივნეული ამბავი, დიდი ტკივილი დაატყდა საქართველოს, განსაკუთრებით სვანეთს, 97 წელს დიდი სტიქიური უბედურება დატრიალდა, რამდენიმე დაიღუპა აი ამ დითოლიონა ზვავების შედეგად და იძულებული გახდა ხელისუფლება ეს მოსახლეობა იქიდან გამოეყვანა. და ჩემი ნატრა იყო, ჩემი ოცნება იყო, რომ დმანისში ამ ერთ-ერთი ჩვენი ქართული სახელმწიფოებრიობის ერთ-ერთ საინტერესო რეგიონში, სადაც ქართული გენი მრავლად იყო, დღეს ჩემ დროს კი იმ პერიოდში ფაქტიურად მინავლებული. აი დმანისის რაიონულ ცენტრში ქართული ენასაც იშვიათად გაიგონებდით. ქართული დაწყებითი კლასიც არ იყო. ეს ძალიან ძიმედ მოქმედებდა ჩემზე, როგორც ქართველისათვის და აი ერთდროს უმდიდრესი ქართული რეგიონის დმანისის მაგალითზე. ამას რო ხედავდი, ეს ძალიან ძიმედ განვიცდი ამას. და აი ეს მომენტი რო დადგა ამ ხალხის გადმოსახლებისა, აი ბატონ ჯუმბერმა მართლაც საოცარი ძალისხმევა გამოიჩინა და მისთვის განსაკუთრებულ რაიონად იქცა დმანისი მისი განკარგულებით. დიდი ნაწილი სვანებისა ჩამოსახლებული იქნა დმანისში და ძირითადად ამ დმანისის რაიონულ ცენტრში მოხდა მათი დასახლება და აი ამან დემოგრაფიული სიტუაციაც შეცვალა. და აი ჩემი ოცნება, რომ დმანისში ქართული სკოლა ყოფილიყო დაწყებითი, ამას რომ ნატრობდით და დღეს ორი საშუალო ქართული სკოლა გვაქვს დმანისის რაიონში. ეს ბატონი ჯუმბერის დამსახურება არის და მე ამისათვის ძალიან დიდ მადლობას ყველა ქართველმა უნდა უთხრას მას მადლობა. და ეს სვანებიც ბატონ ჯუმბერის ყურადღების გამო მათ მიმართ, შემდეგაც ჩამოსახლების შემდეგაც ბატონ ჯუმბერს გვერდში ედგა მაშინდელი რაიკონ დივანი, ასევე დიდი მადლობა მას და მის სულს, დღეს გასასულია ამ ქვეყნიდან და ნათელში ამბობს მის სული, ომარ ელოშვილი დმანისის რაიონის ხელმძღვანელი გახდა ისა და აი ბატონ ჯუმბერთან ერთად ხელი ჩაგიდებულნი აი ამ დიდ საქმეებს აკეთებდნენ ამ რეგიონში. მე არ შემიძლია ეს არ აღნიშნო და ის ტრაგედია, რაც მოხდა 9 აპრილს, ბევრი გამოძიება ჩატარდა, ბევრი აზრი გამოითქვა, ზოგის მართალი, ზოგის მცდარი თუ სხვა, მაგრამ ერთ-ერთ კარ გამოკვლევად დმანი ისა ამ 9 აპრილთან დაკავშირებით, ამ დიდ ტრაგედიასთან დაკავშირებით არის ჩემი მეგობარი პროფესორი გურამ ყორონაშვილი,
მა როგორც ისტორიკოსმა მე მგონია რომ ალბათ ყველაზე უკეთესად გააშუქა ეს გამოიკვლია ეს ამბები და სწორი დასკვნებიც გააკეთა ასე რომ ბატონ ჯუმბერს მე ამ ძალიან მტკივნეული მომენტთან დაკავშირებითაც მის მიმართ მე განსაკუთრებულ პრეტენზიებს ვერ გამოვხატავ და იქ გარკვეული ძალები სამსახური მუშაობდნენ იმისათვისაც მე საერთოდ შემდეგ დავინახე რომ გარკვეული პიროვნებების გამოყენებით რომ მას ესე იგი სახელი გაეტეხათ მისთვის და ანტიქართველის მანდიით შეემკოთ ბატონი ჯუმბერი და ეს სიმართლეს სად არ შეესამებება ის ასრულებდა კიდევ მეორე ცეკას პირველი მდივანი იყო მოსკოვის დავალებას ის ჩვენსავით ჩვენ დისიდენტები ვით ვერ მოიქცებოდა მე ეს კარგად მესმოდა მაგრამ იმ ტრაგედიაში ამდენი ახალგაზრდების დაღუპვის აი ამ ტრაგედიაში მე მას დიდანაშაულად მას არ ჩაუთვლი პირიქით ყველა ღონე იხმარა მან განსაკუთრებით აი არ დამავიწყდება მე ეს დაწერილიც მაქვს და ხმამაღლა ნათქვამიც ზეპირადაც ტელევიზიითაც მაქვს ნათქვამი რომ მან ყველა ღონე იხმარა იმისათვის რომ ეს უბედურება არ დაწერილიყო ბოლო მისი ესე იგი საშუალებით აი პატრიარქიც კი მისი თხოვნით პატრიარქი მობძანდა და მინ წარმოედგინა რომ საქართველოს პატრიარქს საქართველოს მეუბნობ რომ ისინი ვინც იქ იყვნენ იმ დროს 9 აპრილს ამობედურების წინ თამოგრელი ისინი მთლიან საქართველოს წარმოადგენდნენ სიმბოლურად ყველა ვერ მოხდებოდა იქ მაგრამ სიმბოლურად მთლიან საქართველოს წარმოადგენდა მთელ ქართველ ხალხს წარმოადგენდა ის ჯგუფი ხალხისა რომლებიც იქ იმყოფებოდნენ და მათ უარი აკადრეს პატრიარქს რომ ეს ხალხი გაყოლოდნენ ეკლესიაში სხვაგან ხარ მიყავდა ეკლესიაში და უარი აკადრეს პატრიარქს აი ამ ხალხმა ამით საქართველოს აკადრა უარი პატრიარქს და აი ეს ბოლო შანსიც ასე დამთავრდა პატიაშვილის მცდელობა აი ესე კრახით დამთავრდა და აი იმაც სინდისზე იყოს იმ ადამიანების ახალგაზრდების დაღუპვა ეს ტრაგედია რაც მოხდა ვინც ხელი შეუწყო ამას და ვინც ხელმძღვანელობდა აი ამ აქციას არც ერთი ხმა არ გამოვიდა და არ უთქვამ რომ აი მოდით ხალხო პატრიარქს გავყვეთ პატრიარქს დაუჯეროთ ეს წარმოუდგენელი იყო რომ პატრიარქს უარი აკადო ასე ხო წარმოუდგენია თუ გინდა მართმადებელიც არისო მაგრამ ქართველი ხარ და საქართველოს პატრიარქს უარი აკადო აი ასე დამთავრდა ეს ტრაგედია და შემდეგ ეს უდიდესი ტრაგედია გამარჯვებად გამოაცხადეს ეს იყო ეროვნული მოძრაობის დიდი მარცხი აი გამარჯვება იქნებოდა რომ პატრიარქს აყოლოდა ეს ხალხი ეს იქნებოდა დიდი ეროვნული გამარჯვება სამწუხაროდ ეს ასე დამთავრდა და დღემდე მოდის ეს საქართველოს ვერ მოიშუშა ეს უბედურება ტრაგედია დღემდე აღწევს სწორი გზით არ წავიდა ეროვნული მოძრაობა და მე მესმის რამდენიმე დღეში იყო თვითონ ბატონი ჯუმბერიც და ყველა ქართველი ვინც სწორად მსჯელობდა და ფიქრობდა ჩვენ სამშობლოზე მის მომავალზე ჩვენს დამოუკიდებლობაზე ჩვენ მზად არ აღმოჩნდით დამოუკიდებლობისათვის აი ჩვენი მე მაშინ ილია ჭავჭავაძის საზოგადოების там ერთ-ერთი დამფუძნებელი გახდით და ზურაბ ჭავჭავაძეც ერთად მერაპოსტავასთან ერთად ჩვენ ვერ შევძელით ეროვნული მოძრაობის სწორად წარმართვა შიდა თუ გარე ძალებმა სპეცსამსახურებმა წარმართეს ისე როგორც მათ უნდა და არა ისე როგორც ჩვენ მინდოდა ანუ ჩვენ დიდი ილია ჭავჭავაძის გზით წაგვიყვანა ჩვენი ეროვნული მოძრაობა და ჩვენი ერი მოგვეძადებინა დამოუკიდებლობისათვის და აი ვერ მოვერიეთ ჩვენ იმ ძალებს და ასე დავნა ერთ-ერთი მსხვერპლი მე ასე ჩავთვლი როგორც ოფიციალური პარტიული ცენტრალური პარტიული პირველი პირი ბატონი ჯუმბერმაც იწმია ეს თავის თავს მე ასე ვთვლი როგორც საქართველოს მოქალაქე თვითონ მერაპოსტავას ვერ გამსახურდიას
თქვენ გეცოდინებათ, ჩემზე კარგად რომ მქონდა კარგული ურთიერთობა ბატონ ჯუმბერთან. Და რაღაცნაირად შეთანხმებულებიც იყვნენ და შემდეგ როგორც ბატონ ჯუმბერი აღნიშნავს თავის წიგნში, დაარღვიეს მათ ეს შეთანხმება. ხო, ახლა მე ისი მოწმეც არა ვარ. ახლა მე რაც უშუალოდ მე არ მინახავს, თორე ისე ბატონ ჯუმბერს ვთქვია, ჯერ ერთად ფეხბურთსაც თამაშობ და მე რაღაცა ტოლები ვიღავ, მეც აი მასაკისა ვარ, მე ახლა უბრალოდ სოფელში გაზრდა იქ, მე რა ჩამოსული ვარ, მაგრამ ისინი თანატოლები იყვნენ და ერთმანეთთან ახლო ურთიერთობა და ის მეც წავიკითხე ბატონ ჯუმბერის წიგნში, ეს არის აღნიშნული და აი ეს არის უბედურება, რომ აი ზოგს ისე წარმართა სამსახურემა ყველაფერი, რომ ალბათ მე ასე ჩავდი, რომ ზვიად გამსახურდია გამოიყენეს იმ ძალებმა და ისე მართეს როგორც მათ უნდათ. და აი მე ასე ვთვლი, ახლა არ ვიცი რისი მოწმეს და ჩემ არა ვარ, ესა არ ვიყავი იმას ვერ გეტყვი. ერთი ასე შეიძლება ბატონო ჯუმბერ. შემდეგ რამდენიმეს ჩემში ჯუმბერ ბაზერში ორჯერ იყარა კენტი. დიახ, საპრეზიდენტო არჩევნებში და ორივეჯერ ფაქტურას არჩევნები გაუყარდეს. ჯო ბუნებრივია მაშინ არჩევნები როგორ ტარდებოდა, აი დღემდე ჯერ კიდევ არ არის ისე დონეზე მიყვანილის არჩევნო სისტემა, რომ ობიექტურობა იყოს დაცული. ვინც სათავეში იყო, ვისაც უნდა იმას გაიყვანდნენ ისა ხალხს ვინ ეკითხებოდნენ. ეს იყო ფაქტურად თქვენია თ ჩვენ შეიძლება ვარაუდობის სფეროს შედერთ, მაგრამ ჯუმბერ პატიაშვილი რო გამხარიო საქართველოს პრეზიდენტი, როგორ წარიმართებოდა საქართველოს? მე მგონია ძალიან კარგად. მე ასე ვთვლი მანამდე მისი მოღვაწეობის და როგორც პიროვნებისა და სამშობლოზე მოფიქრალი და ზრუნველი ადამიანის როგორ ადამიანს ასე ვიცნობდი მას, აი გითხარით და ყველგან ვიტყვი იმას, რომ აი არაერთი ეროვნული საქმის მკეთებელ ადამიანად მას უყვარდა ეს ქვეყანა, თავის სამშობლო უყვარდა. განსაკუთრებით და აი მიწათმოქმედებასთან და ემასთან ერთ-ერთი მთავარი დარგი ეს გახლდათ, როგორ გაპარდახდა ყველაფერი და რა დღეში ჩავარდა ჩვენი სოფლის მეურნეობა, აი ეს არის, რომ აი ეს ეროვნული მოღვაწეები ამ საქმეში, რომელიც არამარტო მაღალი დონის სპეციალისტები იყვნენ ამ მიწათმოქმედების კუთხით, არამედ მათ სიყვარული ჰქონდათ თავის პროფესიისადმი და თავის მიწისადმი, სამშობლოსადმი სიყვარული. ეს თუ ერთად არ არის, ისე არაფერი არ გამოვა ჩვენ. აი ასეთია ჩემი პოზიცია. ანუ სრულად ვერ გამოიყენებ, არ გამოაყენებია ბატონ ჯუმბერს თავი შეაძლება, ამის სხვა შეიძლება. ეხლა დღევანდელი დღიდან რო გადავხედოთ ჩვენ, დღევანდელი დღიდან საერთაშორისო დონეზე ეს პოლიტიკა რა დონეზია მსოფლიო მასშტაბით, ბატონ ჯუმბერს არავინ არ მისცემდა გასაქას. მე დღეს ასე უყურებ ამას. არ ვიცი, უკვე შემუშავებული იყო ის პროექტი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ, იცით ხედავთ თქვენ გეოპოლიტიკური ის როგორ მიდის მსოფლიო მასშტაბით პოლიტიკა, აი ამას ყველა ვხედავთ. უკვე ჩვენ აღარ გეკითხება არაფერს. გინდა პირველი კაცი იყავი და გინდა ლეგიტიმ მოხელე იყავი. აღარ გეკითხება, სამწუხარო არის ეს და აი ამ პერიოდში გმართებს ჩვენ ყველას, რაც შეგვიძლია, ვისაც რა შეუძლია, არ დავკარგოთ ის მთავარი ღირებულება, რომელიც ქართველობას, ქართულ ფენომენს ახლავს თან და თუ ეს დაიღუპა, დაუგულია ერი, დაიღუპება და სამწუხაროდ ძალიან ინტენსიურად მუშაობენ იმ ხრივ, რომ ქართველობა დავკარგოთ ჩვენ. და ეს ძალიან თვითონ ჩვენ დაგასკვდება და ეს გარეგნულად იქ ანსაბს ფორმა ჩააცვა და ქართულად იმღეროს, ასე უცხოელების მღერია, ჩაიცობენ იმ ფორმას და უცხოელების მღერია, მაგრამ შენ ქართველი აღარ იქნები. ი გარეგნულისი კი არა თავარი, გარეგნულად როგორ იქნები შენ ქართველი ტიპი, ჩვენ ასეთი შესახედობა გვექნება ქართულისა, მაგრამ სული შიგნით აღარ გექნება ქართული და ეს არის ერთი შეკითხვა ბატონო ჯუმბერ. ბატონ მამლე ტიპაშვილმა თქვა თავის ინტერვიუში, რომ მოელოდა, რომ ბილდინაიმანიშვილი გამარჯვებს შემდეგ ერთ-ერთ პირველ ასაცემ და ბატონ ჯუმბერს დაუძახებდა ერთ-ერთ ჩევლათ მაინც კითხავდა, როგორ მიგაჩნიათ ამ
ასეთი კაცები უნდა გამოიყენოს თორა სახელმწიფო თავის ასარგებლოს. აი ეს არის ჩვენი უბედურება, რომ სპეციალისტები და პროფესიონალები სამწუხაროდ აი უამრავი და ბევრ დარგში იზოლირებული აღმოჩნდნენ და აი რო არ გამოიყენა პადიაშვილი და სხვა ასეთი პიროვნებები, სპეციალისტები ამ დარგში, იმიტომ იყო, იმიტომ მოხდა ეს სამწუხაროდ დღემდე ჩვენ ქართველ კაცს შემოაქვს ხახვი, ნიორი, კარტოფილი, ეს ყველა ის რომ რითაც ჩვენი მიწა და უამრავი ჯიშები გვაქვს სხვადასხვა, აი ესენი უცხოეთთან შემოგვაქვს და ჩაგდა. ანუ გლეხს და სოფელს ბოდიში და დედა უტირეს. განსაკუთრებით იმ 9 წლის მანძილზე და არ ვიცი მე როგორ იქნება, რა იქნება. ძალიან ძიმე სიტუაცია არის. ჩემო ძერფასო მე ამას ვიტყვი და აი ახლა თუ დიდმა და პატარამ თუ ცოტა არ დავიწყეთ გამოფხიზლება, ჩვენ ქართულ ფენომენს დავკარგავთ. აი ეს ერთ-ერთ უძლიერეს გენს რომელმაც ანუ უძველესი კულტურა შექმნა და საქართველოს ქართველი ხალხი და ქართული ფენომენი ეს არის ერთ-ერთი მარგალიტი სოფლიო ხალხებსა და კულტურას შორის. და აი ამის დაკარგვა არ ეპატიება არავის. პირველი რიგში ქართველს. უცხო ძალა ყოველთვის ცდილობდა თავის საქმე ქართლის ხელით გაეკეთებინა და მე ყველას მოუწოდებ დიდსა და პატარას რომ ცოტა გამოფხიზდეთ და ნუ გავაკეთებ ჩვენი მტრის საქმეს ჩვენი ხელით. და რას უსურვებ ბატონ ჯუმერს? ბატონ ჯუმერს უსურვებ დიდხან სიცოცხლეს. მე кайხანი არ მინახავს და სხვადასხვა მენატრება ძალიან საინტერესო საუბარიც აქვს. ბევრი რამის მნახველი არის და აი ქსიამონებს ადამიანთან ურთიერთობა საუბარი, რადგან მე ჩემი კატეგორიის ადამიანზე ვამბობ, რადგან ჩემთვის ჩემი სამშობლო არის ყველაფერი. მე ჩემს სახლს, ჩემს სამშობლოზე, ჩემს ოჯახზე, ჩემს შვილებზე ნაკლებად ფიქრობ, ჩემს სამშობლოზე ფიქრობ, თეთრ ცხოვრება ამას შევალიან, ჩემი რითაც შემეძლო, სიტყვითაც თუ საქმითაც და როცა გზნობ რომ ასეთივე სულით არის შენი მოსაუბრე ადამიანი, ეს უდიდეს სიამონებას ვანიჭებს და მასთან ბატონ ჯუმერთან საუბარი ძალიან სიამონებს და მენატრება სხვადასხვის განხანია არ მინახავს და ალბათ ამ მოკლე ხანში შევხვდებით ერთ მაინც. ჯუმბე პატიაშვილი ძალიან დიდი ხნის წინ გავიცანე. ჩვენ შორის ყოველ მე მგონი 8-9 წელია. მე ვიყავი თბილისის დინამოს წევრი. ჯუმბე პატიაშვილი კიდევ ახალად პოლიტიკურ ასპარეზზე გამოდიოდა და მოგეხსენებათ, მაშინ კომუნისტური პარტია იყო წარმართული ძალა, კომუნისტური რეჟიმი იყო ყველანი ვაშენებით კომუნისტ და მაშინვე ჩვენი ყურადღება მიიქცია ბატონმა ჯუმბერმა იმით, რომ ფეხბურთის უდიდესი გულშემატკივარი იყო და თბილისის დინამოს კიდევ თავგადაკრული გულშემატკივარი. არისო ესეი არცეთი თამაში რომ ჯუმბერ პატიაშვილს ჩვენთვის ყურადღება არ მოიქცია, ხშირად ჩამოდიოდა გასახდელში, ხვდებოდა, გვესაუბრებოდა. შემდეგ როდესაც ცეკას მდივანი გახდა, მაშინ უფრო მეტი პასუხისმგებლობა იყო თავის თავზე, საერთოდ ფეხბურთსაც კურირებდა, სპორტის ყველა სახეობას. მოკლედ ძალიან განიცდიდა ჩვენს წარმატებებსაც და წარუმატებლობებსაც. მე ჯუმბერ ილიჩის ძალიან დიდი მადლობელი ვარ იმით, რომ ძალიან ხშირად ძიმე სიტუაციაში, რომელშიც ვიყავით ხოლმე თბილისის დინამო ყოველთვის ხარში გვედგა. ჩვენ თამაშებს ესწრებოდა არა მარტო თბილისში, არამედ საბჭოთა კავშირის სხვადასხვა ქალაქებში. ხშირად შემოდიოდა ხოლმე მახსოვს მოსკოვში ჩვენთან გასახდელში გვამხნევდა. მოკლედ ბატონი ჯუმერი მე მიმაჩნია ნამდვილ ქართველ პატრიოტ ადამიანად. მე ძალიან მოხარული ვარ, რომ აქვს უფლება მის შესახებ რაღაცემი აზრი გამოთქვა. იდეოლოგიური პოლიტიკური მოღვაწეც მოგეხსენებათ, მე ძალიან დიდი დონის
პოლიტიკური მოვაწია, მან ბევრი რამე გააკეთა ქართული ერისთვის, საქართველოსთვის. როდესაც ჯუმბერ პატიაშვილი იყო ცეკას პირველი მდივანი, მე მაშინ მუშაობდი ერთ-ერთ კინაბეტონის ქართულის დირექტორად და იმ პერიოდში სწორედ დაიწყო სპეციალური უბედურებები სვანეთში. ალბათ გახსოვთ 1987-88 წელი იყო ასე, 1988 წელი, რაღაც ტიქია და სვანეთში და მოხდა სვანეთის მიგრაცია საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და მაშინ ბატონმა ჯუმბერმა უდიდესი მუშაობა ჩაატარა იმისათვის, რომ სვანეთის მოსახლეობა დაესახლებინა ქვემო ქართლში თუ შუა ქართლში. ჩვენ ქონდა ძალიან მიღებული ცენტრალური კომიტეტიდან, რომ ყოველნაირად დახმარებოდით ამ სპეკიერ დაზერებულ მოსახლეობას. დღედაღამე მუშაობდით, ვასწორებდით დღედაღამეს, რათა დაგვემზადებინა, მე ქართლის დირექტორი ვიყავი, დაგვემზადებინა სამშენებლო კონსტრუქციები გადაგვეზიდა ადგილზე და აგვეშენებინა ამ დაზარალებული ხალხისთვის შენობები. ჯუმბერ პატიაშვილმა გარკვეული როლი ითამაშა გარდამავალ პერიოდში, როდესაც საბჭოთა კავშირი იშლებოდა და ისე დაემთხვა, რომ მაშინ იგი იყო საქართველოს ცენტრალური კომიტეტის მდივანი. მე ვფიქრობ, რომ აი თქვათ, მის მაგალითად რომ სხვა ანტიქართველი თქვათ ორთოდოქსი კომუნისტები ყოფილიყო ცეკას პირველი მდივანი, შეიძლება საკმე უფრო ცუდად დამთავრებულიყო, დიდი სისხლი დახურულიყო, მაგრამ ჯუმბერ პატიაშვილმა რაც შეეძლო მაშინაც გამოვლინა თავის პატრიოტიზმი და მართალია მის პერიოდში მოხდა რაღაც კი არა, 9 აპრილი იმ დროს მოხდა, იყო სხვები, მაგრამ მისი ვაჟკაცობითა და პატრიოტიზმით, ესე იგი შედარებით ნაკლები სხვები იყო იმ დროს. და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ სხვა პიროვნების დროს შეიძლება უფრო დიდი სხვები ყოფილიყო. მე უსურვებ ბატონ ჯუმბერს თავის ოჯახთან ერთად ბედნიერებას, ჯანმრთელობას, ვიცი რომ ბედნიერი მამა, შვილები ყავს, შვილიშვილები, შესანიშნავი მეუღლე და უსურვებ დიდხანს სიცოცხლეს, წარმატებას. ჩვენ ვიცით, რომ იგი დიდი სპეციალისტია სოფლის მეურნეობის, დღესაც მოღვაწეობს ამ სფეროში და მე დარწმუნებული ვარ, რომ იგი საქართველოს ყველა გამოდგება, მისი ნიჭი, მისი გამოცდილება და მე მგონი ამას სხვადასხვა ხელისუფლებები საქართველოში ხომ მოგეხსენებათ, იცვლება ხელისუფლებები და ალბათ სათანადოდ მიაქცევენ ყურადღებას და გამოიყენებენ მის დიდ გამოცდილებას სოფლის მეურნეობის საქმეში. კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა გამოვხატო მის ამ პიროვნების მიმართ, უსურვებ ჩავთელობა და დიდხანს სიცოცხლე. ბატონ ჯუმბერს ჩვენი სამსახური პრაქტიკულად აი რო ვიტყვიან ბალერში ყოფდა რა ჩვენგან. იმიტომ რომ ჯუმბერი ეროვნულად მოაზროვნე კაცია. მას რატო გაწირე სასჩემთვის გარკვეული იყო. მაგრამ ალბათ ისეთი ძალები იყვნენ მაშინ მობილიზებული და ისეთნაირად გააკეთეს ყველაფერი, რომ არ უნდათ რომ ჯუმბერი ყოფილიყო ეროვნულად მოაზროვნე კაცი ქვეყნის ხელისუფლებაში. ჩემი საზრით ძალიან კარგი ცეკაძევანი იყო. ძალიან კარგი, ყველანაირად. ყველანაირად კარგი ცეკაძევანი იყო. თავისი შემართებით, თავისი კაცობით, თავისი პრინციპულობით, თავისი პარტიულობით, თავისი შეგნებით, ცოდნით და განათლებით. ძალიან კარგი ცეკაძევანი იყო. ესე იგი, შეიძლება ბევრს არ მოწონდა. რა თქმა უნდა არ მოეწონებოდათ, იმათ ვინც ახლა ზოგი ისეთ რაღაცას გააკეთებს, რომ შეიძლება გადაგიროს კაციოს. არ პატიობდა მაგი დანაშაულს ვინც ჩაიდა და იმას არ პატიობდა, შინაურიც როგორ ყოფილიყო. ამიტომ ბევრს შეიძლება არ მოწონდა, მაგრამ ჩვენ მაგალითად ჩვენ სპეცსამსახურეს ეს ძალიან მოგწონდა და ძალიან კარგი კაცი იყო. ახლა მე მინდა გითხრათ, რომ ახლა 88 წელში წავიდა შვებულებრივ იმაში პენსიაზე ბატონი ინაური, ხო? და ჯუმბერი 85 წლიდან გახდა, ხო, ცეკანძივანი. ესე იგი, დაახლოებით 3 წელიწად ნახევარი იყო და ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა ბატონ ალექსი ინაურს, ბატონ ჯუმბერისთან. ახლა ჯუმბერთან შედარებით ალექსი ინაური 35 წელი დიდი იყო, მე მგონი. მაგრამ ისეთი კარგი ურთიერთობა იყო მათ შორის. მე ვფიქრობ, რომ ალექსი ინაური ყოფილიყო 9 აპრილი არ იქნებოდა. ასე ვფიქრობ. ბატონ ჯუმბერის სიგნი წავიკითხე ეს 23 წლის შემდეგ და
დაურეკე მას და უთხარი რომ დიდი მადლობელი ვარ ასე წიგნო დაწერა, იმიტომ რომ პრაქტიკულად ის რასაც ბატონი ჯუბერი წერს, ჩემ თვალწინ გაიარა მან ყველაფერმა. და ვერ შედავები, ვერაფერში ისე წიგნში დაწერი და ყველაფერი სიმართლეა. ამიტომ ჩემზე ძალიან დადებითი საფრთხე მოახდინა ამ წიგნმა. Да симатле гитрат. Рагацнаират, асе, асе ганвецқе, რომ адамянурат შემეწოდა ბატონი ჯუბერი რა. განტევების ვაცი გახადეს 9 აპრილთან დაკავშირებით. რაც მას არ ეკუთვნოდა, ნამდვილად არ ეკუთვნოდა. ისე გააკეთეს ყველაფერი, რომ პრაქტიკულად გამოიყვანესო, თითქოს მარტო მაგი იყო დამნაშავე ამაში. და მაგისი დანაშაულის წილი ძალიან ცოტაა, ძალიან ცოტა სხვებთან შედარებით. არ ვიცი როგორ რამდენად მართალი ვიქნები რო თქვა, მაგრამ ვიღაცის უჩინარი ხელი მართავდა მას ყველაფერს. და ისე მართავდა, რომ ყველაფერი გაკეთებულიყო. ყველაფერი გაკეთებულიყო ისე, რომ დანაშაულში მარტო ჯუბერ პატიაშვილი ეღიარებია და ეს ყველა ხელებში დაიბანა, ყველა ხელები საქნა. ის ვინც დამნაშავე იყო და ვინც ამისი ორგანიზატორები იყვნენ, ისინი ყველანი მეორე დღესვე აყვანილი იყვნენ პატიმრობაში, მაგრამ ვერ გამოაშვებინეს უყველა. მოსკოვიდან მითებით. ხოლო რა უნდა ქნა ასე დროს? ასე დროს ხელები ჩამოგიცვიდება კაცო, ხო? მაგერა სანამ ინაური 98 წელში გავიდა პენსიაზე და მანამდე ჩვენგან ტელეგრამა წავიდა მოსკოვში, რომ იმისათვის რომ ქვეყანაში დამყარებულიყო წესრიგი და სიმშვიდე, მოეცათ იმისი ნება, რომ რამდენიმე კაცი სათანადოდ ისინი ვინც ქვეყანაში არეულობა შექონდა და დესტაბილიზაცია დაეკავებინათ. იქიდან პასუხი არ მოვიდა, მაგრამ თქვეს რომ სხვა დროში ცხოვრობს, ინაური ვერ გაიგო რა შეა საქმე და პენსიაზე გავშვის. ხო და გუმბარიძე თავისთავად არ იყო შესაფერისი კადრი უშრობის სამსახურის უფროსად დასანიშნად. იმიტომ რომ შემდეგ მაგი უშრობის უფროსად დანიშნეს, ჩემთან ჩამოვიდა, იყო ასეთი ვლადიმიროვი მოსკოვში ერთ-ერთი დიდი სამართლოს უფროსი, რომელსაც დაავალეს, რომ გუმბარიძისთვის 2 საათიანი ლექცია მაინც წაეკითხა, თუ რა წარმოადგენს უშიშროება და რა პრობლემებია და როგორ უნდა იმუშაოს. ეს იყო ჩვენი კურატორი, ეს ვლადიმიროვი. ეს ვლადიმიროვი ის კაცი იყო, რომელიც 25 წელიწად იყო რეზიდენტად ფინეთში. ხოდა ძალიან ისეთი ურთიერთობა ჰქონა ფინეთის პრემიერ-მინისტრ უხო კენკონენთან, რომელიც არაფერ გამოუშვა ფინეთიდან, 25 წელიწად იქ ამყოფა. ერთხელ წამოვიდა, დაამთავრა მიმნება, წამოვიდა საბჭოთა კავშირში და კენკონერმა დაურეკა ლეონიდ ილიჩ ბრეჟნევს, რომ დააბრუნეს უკან. დააბრუნეს უკან. შემდეგ ნუ დაამთავრა, რამდენ ხანს უნდა იყოს, 25 წელიწადი რო იყო. და ასეთი კაცი იყო რა, ცნობილი ჩვენს დარგში. ფრიად საპატვიცემულო გენერალი კაცი იყო. ხო და ის ჩამოვიდა ჩემთან, ჩემი კურატორი იყო, დაზვერვის კურატორი იყო მოსკოვიდან. ჩამოვიდა და მითხრა, რომ დავალება აქვს, უნდა შეფთეს გუმბარიძეს. ნუ დავედი და დაურეკე გუმბარიძეს და უთხარი ესე ჩამოსულე კაცი, მეთქი და მოიყვანეო მითხრა. ავიყვანე და დავტოვე იმასთან. ერთ საათ ნახევრის შემდეგ ჩამოვიდა ისევ ჩემთან ეს ვლადიმიროვი დაჟა და მიყურებს, რა იყო მეთქიდა. აი სიტუაციაზე გამეორა. ავეც on ochen slabian zor. მეთქარი ნიანაზნაჩალ, ვინაზნაჩილი, ვიჟე შეას ვიშლიობი ვეცის. აი შემიძლია იყოს. ავეც on ochen slabi. რა უნდა თქვა იგი გეკითხე. აი ესე დამთავრდა. მე ბატონო, თქვენ რა თანამდებობაზე მუშაობთ ამ პერიოდში, როცა ბატონი გუმბერია, ცეკას პიროვნება 95-დან 99-მდე. მე ვარ საქართველოს დაზვერვის ხელმძღვანელი. მაშინ ერთ ჩეკს ბაქშიდან გამომდინარე დაზვერვის ხელმძღვანელი. აი, ბევრი საუბრობს თვითმფრინავზე, რომელიც 8 აპრილს ჩამოფრინდა თბილისში შევარდანის თანხლებით, შეხვდა გუმბარიძე,
Albert has said, I'm going to go to the neighborhood. I'm going to go to the neighborhood. I'm going to go to the neighborhood. And to go to the neighborhood, I'm going to go to Арапери არიქნება წაბდანი სახლებში. Და ხალხმა დაღმა ხალხმა სიხარული დავტოვეთ ეს ჩვენი სამორეგიო ადგილები და წამოედით სახლებში, დავიძინეთ რა ორი ღამის უძინარებია ორი ხა. ეხლა რატო გამოგვიშვეს სახლში? დილით 6 საათზე თუ 5 საათზე არ მახსოვს, მირეკავს მორიგე და აი ესე ასე მითხრა რაც მოხდა ეს ყველაფერი მითხრეს და Atsuchu was some support, she will not take care of a cadaveria. My God. For the Gamma, which is similar, Ekla Asia to is a trend, Cartolebi ward, Sherebulebi ward, the Sambebu Moktebo, the Garanti Arpon, the Timatu, Chen Yaravit, Sapasu Sagaus did it, in Jaris Katsev, Romans, Sashin Levachai Dines. Arikonam is guaranteed. The Rom, where Choromi took a pact in Moktarigo, Haki Dakotsiligo. ერთად ერთი რაც ჩვენმა სამსახურმა გააკეთა ის არის რომ გარეთვალთვალი სამსახურო ყველაფერი ეს გადაიღო პირზე. Თუ გახსოვთ მაშინ მობიდაბირი მხარე სასტუმრო იყო იმ ტურისტის და იმ სასტუმროს ფანჯრიდან გადაიღეს ყველაფერი. აი ესე იყო. Ანუ პირადად თქვენ და თქვენ სამსახურს დაზვერი სამსახურს არავითარი შეხება არ ქონდა. Არა, დაზვერი სამსახურს არ ეხებოდა ქვეყნის შიგნით პროცესები, მიდრე პროცესები დაზვერი სამსახურს არ ეხებოდა. Дазер самсахури сул мушаობდი ჩვენ იმ ინფორმაციაზე რომელიც საზოგადოებრივ მიგვეყო და უცხოელებიდან მიღებული ინფორმაციებს. ამიტომ ჩვენი დაზერი სამსახური სულ ყველაფრიანად თავის მაშინისკენად დამლაგებლიან დივნებიანად და შოფრიანად 55 კაცი იყო და საბჭოთა კავშირში მაშინ ასეთ ტერიტორიულ დაზერი იყო 64 მთელ საბჭოთა კავშირში. Уалешат тиди პატები მერგო როგორც 1989 წლის 9 აპრილამდე და 9 აპრილის მონაწილეს დღეს გადასახედიდან გამოთქვა ჩემი მოსაზრებები და მოიყვანო ის ფაქტები რომლებმაც უაღრესად მნიშვნელოვანი ზოგ შემთხვევაში დადებითი და უამრავ შემთხვევაში უარყოფითი როლი ითამაშა თვითონ 9 აპრილთან მიმართებაშიც და შემდგომში უკვე საქართველოს სახელმწიფოებრიობასთან დაკავშირებით. უპირველესად ის მინდა აღნიშნო, რომ იმ დროისათვის სოციალისტური საქართველო და საქართველოს ხელისუფლების მოვაწენი ფაქტიურადაც და სამართალიც და საზოგადოებრივი აზრიც უკვე უცხოვდა ხელს, რომ გადასული იყვნენ ევოლუციურად ევროპული გამანთავებლო მოძრაობის განხორციელებაზე. Რაც საბოლოოდ დაგვირგვინდა კიდევაც 91 წლის 21 დეკემბრის ბელოვეჟის ხელშეკრულებით, რითაც გამოცხადდა, რომ საბჭოთა კავშირი, რომელსაც დემოკრატიული მსოფლიო და საბჭოთა კავშირის დემოკრატიული ცნობიერებით აღშვილი სახელმწიფო თუ
საზოგადოების დანარჩენი წარმომადგენლები უკვე მიიჩნევდნენ ანაქრონიზმად და მიიჩნევდნენ ისეთ სახელმწიფო წყობილებად, რომელსაც არ ჰქონდა მომავალი. ეს უპირველესად იქიდან გამომდინარეობდა, რომ სოციალისტური წყობილების დროს დასახლების შესაძლებლობებმა ამოწურა თავისი თავი. ამ პერიოდისათვის დაიწყო უაღრესად ანტისახელმწიფოებრივი მოქმედებანი, რაც გამოიხატებოდა იმაში, რომ სოციალური ყობილება, რომელიც საერთო სახალხო საკუთრებაზე იყო დაფუძნებული, ვეღარ აკმაყოფილებდა საზოგადოების მზარდ მოთხოვნებს და გვახსოვს ჩვენ ყველას ის გარემოება, რომლითაც შეწუხებული იყო მთელი საზოგადოება. მაგრამ ერთი მნიშვნელოვანი მდგომარეობა არსებობდა იმ დროინდელ საქართველოში და ეს მნიშვნელოვანი მდგომარეობა იყო საქართველოს იმ დროინდელი ხელისუფალნი. მოგახსენებათ, რომ ცენტრალური კომიტეტი და კომუნისტური პარტია განაგებდა ამ დროსაც, დაწყებული 1917 წლის რევოლუციის შემდგომი პერიოდიდან, საქართველოსაც და საბჭოთა კავშირსაც, მაგრამ საქართველოში ამ პერიოდისათვის ცენტრალური კომიტეტის მდივანი იყო ბატონი ჯუმბე ბატიაშვილი, რომელმაც მკვეთრად შეცვალა ურთიერთობა ცენტრალური კომიტეტის წევრებსა და ადამიანებს შორის, ყველა ფენის, როგორც მუშათა კლასის, ისე გლეხთა კლასის, ისე კიდე ინტელიგენციის მიმართ, და გასაქანი მისცა ადამიანთა შესაძლებლობების მაქსიმალურად გამომჟღავნებას. ეს პირდაპირ კავშირში იყო დემოკრატიული გარდაქმნების აუცილებლობასთან. და ეს სწორედ ის დემოკრატიული გარდაქმნები იყო, რაც გამოიხატა ისეთ გადაწყვეტილებებში, როდესაც ადამიანის უფლებებს უკვე უპირატესი მნიშვნელობა მიენიჭა, განსხვავებით ბოლშევიკური კომუნისტური წყობილებიდან გამომდინარე, რომელსაც ჯერ კიდევ საკავშირო ცენტრალური კომიტეტი უაღრესად უჭერდა მხარს და აღნიშნულს ჰქონდა ადგილი ბატონი ედუარდ შევარდნაძის მოღვაწეობის დროსაც. მე ორივე პოლიტიკურ და სახელმწიფო მოღვაწეს მოვესწარე უკვე იმ ასაკშიც და იმ მდგომარეობაშიც, როდესაც უშუალოდ ხდები მოწმეც და მონაწილეც იმ ქმედებებისა, მოქმედებისა და მოქმედებისაც, რომლებიც მიმდინარეობდა. და უაღრესად დიდი განსხვავება არის ამ ორ პიროვნებას შორის. კერძოდ, მთავარი განსხვავება ჩემი აზრით და მრავალის აზრით დადასტურებული წასი არის, რომ ედუარდ შევარდნაძე ძირითადად უფრო მსოფლიო პოლიტიკურ მოღვაწეობის უპირატესობას ანიჭებდა მნიშვნელობას, განსხვავებით ჯუმბერ ბატიაშვილისაგან. ჯუმბერ ბატიაშვილი თვითონ თავისი სპეციალობიდან გამომდინარეც, ის იყო უაღრესად საუკეთესო და გამორჩეული სამეურნეო მუშაკი. აი, დრევანდელ ეპოქას თუ შევადარებთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯუმბერ ბატიაშვილი გადავიდა უკვე ადამიანთა მასობრივი კეთილდღეობის სამსახურში ჩაყენებისათვის, მთლიანად ცენტრალური კომიტეტისა თუ იმდროინდელი ხელისუფლების სტრუქტურებისა, და ადამიანის უპირატესობა უფრო მეტად გამოიკვეთა ამ პერიოდისათვის, როდესაც მაგალითად შევარდნაძის მოღვაწეობის დროს ყველასათვის იმდროინდელი ადამიანებისათვის ცნობილი ისეთი მოქმედებები განხორციელდა, როგორიც არის თვითმფრინავის ახალგაზრდების ჩახოცვა, როგორიც არის ცალკეული სამეურნეო ადამიანებისათვის უმაღლესი ზომის დახვრეტის გამოტანის გადაწყვეტილება, და რაც ყველაზე შემაშფოთებელი არის, იმ დროისაც შემაშფოთებელი იყო და ახლა მითუმეტეს როცა დრო გავიდა, ის რომ ადამიანის სიცოცხლის მოსპობის გადაწყვეტილებები უმოკლეს დროში მოხავდა სისულეში. აი, ეს პირველი შტრიხი, რაც მე დავამახსოვრდა
ორივე ჩვენთვის კარგად ცნობილი სახელმწიფო პირველი პირების მოღვაწეობიდან. გარდა ამისა, ბატონ ჯუნბერს და მის ოჯახს, რომლის შესახებაც მე ბევრი რა ვიცი, იმ დროინდელი ჩემი ოჯახის წევრებისაგან, თვითონ მამაჩემისაგანაც, ისევ როგორც შევარდნაძეზე, იმიტომ რომ მამაჩემი კომუნისტური პარტიის წევრი იყო, მამაჩემი იმ დროიდან მოღვაწეობდა, რა დროიდანაც ცეკას მდივანი იყო კომკავშირის და შევარდნაძე, ერთ წელს იყვნენ დაბადებულები, 1928 წელს, და მამაჩემი კიდე დედოფლის წყარო სოფელ ახლოს წყაროში MTS-ის კომკავშირის მდივანი იყო. ასე რომ ეს ეპოქა, ეს პერიოდი და ის მოღვაწენი, რომელიც ამ დროს მოღვაწეობდნენ, ჩემთვის საკმაოდ ცნობილი იყვნენ თავიანთი მდგომარეობით, როგორც ოჯახის პატრონები, ისე ოჯახის შვილები. და ბატონ ჯუნბერის ოჯახის შვილობა იმით იყო გამორჩეული მთელი საზოგადოებისათვის, რომ მამამისი და მისი ბიძები, მე რამდენად ვიცი, ისეთ ადგილზე მუშაობდნენ, რომ მათ შეეძლოთ ძალიან ბევრი ადამიანისთვის ძალიან ბევრი უკეთურება ჩაედინათ თავიანთი სასურველი მომენტიდან, მაგრამ ესენი პირიქით მოღვაწეობდნენ. სფერო, რომელიც მათ ებარათ, ეს იყო ფინგანობა და აი ამ საკითხებში საქმიანობა. და უაღრესად მისაღები იყო და თითქმის ლეგენდები დადიოდა იმ მოქმედებებს და იმ ქცევებზე, რასაც ბატონი ჯუმერის მამა იჩენდა თავისი სამოღვაწეო პერიოდის განმავლობაში. და რომ არა ის უბედური შემთხვევა, რომელიც ვერ მოხდა და რომელსაც სწორედ მოყვახდა, მოყვებოდა ხოლმე მსჯელობა, რომ აი ეს კაცი, რომ ასეთ გარმებას არ შესწირდა და ასე შემდეგ, როგორი კარგი იქნებოდა ადამიანების ყოფა, ცხოვრება და თვითონ ჯუბერ პატიაშვილის ოჯახის ყოფა და ცხოვრებაც. მაგრამ ღმერთის ბადლით და უფლის ჩარევით, სავსებით კანონზომიერად განვითარდა ის, რაც განვითარდა და საქართველოს პირველი პირი გახდა ბატონი ჯუბერ პატიაშვილი, რომელმაც თვით 9 აპრილის დროსაც უაღრესად საუკეთესო, ამ შემთხვევაში თუ ამ სიტყვის გამოყენება შეიძლება, საუკეთესო პირობების შექმნა იმისათვის, რომ 9 აპრილი არ განვითარებულიყო ისე, როგორც განვითარდა და როგორც შედეგებიც მოყვა, მაგრამ ამ მისგან შექმნილ საუკეთესო პირობებს დაწყებული ეროვნული განვითარებული მოძრაობის, ასე ვთქვათ, დაჩქარებიდან და ეროვნული მოძრაობის დაწყებიდან კარგი გაგრძელება და კარგი გაგება ვერ მოუძებნეს. თვითონ ბატონმა ზვიად გამსახურდია, მე გამორიცხავ ბატონ მერაბ კოსტავას, იმიტომ რომ მერაბ კოსტავა იყო ის ადამიანი, რომელიც უაღრესად განსხვავებული იყო ეროვნული მოძრაობის წარმომადგენთა შორის, როგორც გამსახურდია საგან, ისე ჭანტურია საგან, ისე ირაკლი წერეთისაგან, ისე სხვებისა და სხვებისაგან. და სწორედ ალბათ მერაბ კოსტავას გარდაცვალება იყო ის პირველი დარტყმა ეროვნული განათლების მოძრაობის ევოლუციურად განვითარებისათვის, რამაც შემდგომში რევოლუციურ განვითარებაში პოვა ძალმომრეობა და ასახვა და რევოლუციური განვითარებით დაგვირგვინდა, რომელმაც დღევანდელ მდგომარეობამდე მიმოიყვანა. თვითონ ის ფაქტი, რომ ბატონ ჯუმბერს ჰქონდა გასაოცარი შეხვედრები ნებისმიერი საზოგადოების წარმომადგენლების წინაშე, უშუალოდ, პირდაპირ და არასოდეს არცერთ საკითხს, კრიტიკულს, შეურაცხყოფელსაც კი და ესე აბუჩად ამგდებსაც მისგან არანაირი აგრესია და არანაირი ხელისუფლებისათვის მანამდე დამახასიათებელი მოქმედება არ მოჰყოლია. ის დიდთან დიდი იყო, პატარასთან პატარა იყო და ცდილობდა, რომ ეს დიდპატარაობის პრინციპი ქართულ ზნეობას და ქართულ მართლმადიდებლურ წესს და ცხოვრებას რომ ახასიათებს, თანდათან დანერგილი ყოფილიყო და ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის რადიკალურ
და ხშირ შემთხვევაში უკვე ეროვნულ გამანადგურებელი მოძრაობამდე მისულ აი ამ გარემოებებს არ ქონოდათ გაგრძელება და როგორმე შეჩერებულიყო, მაგრამ ვერ შეჩერდა. ვერ შეჩერდა ეს ვერც 9 აპრილამდე, ვერ შეჩერდა ეს ვერც 9 აპრილის დღეს, მითუმეტეს 9 აპრილს ყველას გვახსოვს, რომ კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა მიმართა მრევლს და ნამდვილად მისი თხოვნა, რომელიც მომდინარეობდა უფლის ძალიდან, უფლის ნებიდან და გამარჯვებულები გამოვიდოდით ნამდვილად პატრიარქის უფლებით დაგვეჯერებინა და ეკლესიაში წავშულიყავით და ლოცვა კურთხევა იგვეძონა უფლის ამდენი შეგვაძლებინა და ჩვენ მთელი მსოფლიო მოგვაჩერდა იმის გამო, რომ დაინახეს როგორი ადამიანები არიან ქართველები. ქართველებს რომ ლაპარაკობ, ლაპარაკობ ყველა ერზე და ეროვნებაზე, რომელიც საქართველოში ცხოვრობდა ამ დროისათვის და დღესაც რომ ცხოვრობს. იმიტომ რომ ჩვენ უკვე იმდენად შევესიცხორცეთ ქართულ წესს და რიგს, რომ ეთნიკური თუ ეროვნული განსხვავებულობა ჩვენ შორის საყოფაცხოვრებო დონეზეც და ურთიერთობის დონეზეც არ არსებობდა და არც ამჟამად არსებობს. ახლა ბატონო ლექსი, უშუალოდ იმ შესახებ. 9 აპრილს დღეს ამუშავდით და კონკრეტულად უკვე 9 აპრილის მომენტზე რომ გადავიდით. კი ბატონო, 9 აპრილს მე ვუშავდი იმდროინდელ კიროვის რაიონის არასაუწყებო დაცვაში. არ მახსოვს პუნქტის უფროსი ვიყავი თუ უკვე განყოფილების უფროსი, იმიტომ რომ მე მოკლე ხანებში ისე მოხდა, რომ მე თავარ სამართველოში კი გადამეყვანეს საორგანიზაციო განყოფილების უფროსი მოადგილე და ანუ დამაწინაურეს და იმ დაწინაურებას წინ უძღოდა სწორედ ეს მოქმედებები, მაგრამ 9 აპრილისათვის მე ნამდვილად ის შემიძლია ვთქვა, რომ ამ დღეს საგანგებოდ დავინიშნე უფროსად იმ ღამეს ოპერატიული სამსახურისა. პუნქტის უფროსი იყო სოსო მელიანი, უბრალოდ პუნქტის მორიგე იყო სოსო მელიანი, მასთან ერთად იყვნენ ცომაია და კოშაძე, მე კი ვიყავი ზედამხედველი მორიგე, რომელსაც მეტი უფლებები აქვს მინიჭებული და მთლიანად აბარია იმ რაიონის ყველა ობიექტი, რომელსაც დაცვა ჭირდებოდა და რომელსაც მანამდე ვიცავდით ათასობით ობიექტს, რათა ღამის განმავლობაში არ მომხდარიყო ამ ობიექტებზე ამ თავდასხმები და მითუმეტეს უკვე 9 აპრილის გარემოებები ყველას მოახსენება ხასიათდებოდა ძალიან მეტი საშიშროებით და მომენტების საშიშროებით. ერთი განსაკუთრება შემიძლია თქვა, ჩვენ უკვე ამ დროისათვის გადასულები ვიყავით კაზარმ მდგომარეობაზე. ამ დროისათვის ჩვენ, როგორც არასაუწყებო დაცვის სამსახურს, სამთავრობო დაცვის ფუნქციას ჩვენ გვეკისრებოდა და გვეულებოდა და მთელი ამ ხნის განმავლობაში, რაც მიმდინარეობდა მიტინგები, დაწყებული 23 ნოემბრიდან, ჩვენთან ურთიერთობდნენ ეროვნული გამგებლობის ფონდისაც და ხელისუფლების წარმომადგენლებიც თვითონ ЦК-ს შენობაში და მინისტრთა საბჭოს შენობაში, იმიტომ რომ დღედაღამ თითქმის მორიგეობით შეიძლებოდა წავშულიყავით, მოწესრიგებულიყავით და დაცული გამოგვეცვალა და იყვიყავით. იმ ღამეს მე ორჯერ შევხვდი ნოდიონოს. ერთხელ შევხვდი, როდესაც ობიექტების ერთ-ერთ შემოვლას ვატარებდით, როდესაც ნოდიონოვი მოვიდა მიწისქვეშა გადასასვლელი როარის პუშკინის სკვერიდან მეორე მხარეს. ან უნივერსალური იყო თბილისის მხარეს და მაშინის გამწვენებული იყო და ლამაზი მოწყობილი და მოგეხსენებათ, დიდი მანქანებით ჩახერგილი იყო გზები, რათა ყველა ვიცოდით უკვე იმ დღისათვის, რომ დაგებული იყო გაწმენდა დავრუს სახლის წინ მიმდებარე ტერიტორიისა ამჟამინდელი პარლამენტის, რომ უწოდეთ ჩვენ, რუსთაველის გამზირის 8 ნომერში. ის მოვიდა და საზოგადოებასთან გამოკითხვასავით ჩაატარა, რომ აი ხომ სწორად ვიქცევით, ეჯერ დღეა საღამო ხანია შეღამებული,
ხომსტორად ვიქცევით, რომ უნდა დაიშალოს და მე კარგად მახსოვს იქ ადამიანების შეკითხვები, რომ ეს ხომ დაშვებული არ ადამიანებმა თავისი აზრი გამოთქვა კრიტიკული. მოგეხსენებათ, მაშინ გარდაქმნა მიმდინარეობდა და პლურალიზმი და ეს სიკეთეები უკვე საკმაოდ განცდილი ჰქონდა ადამიანებს და ნამდვილად ჟეროდათ, რომ მიმდინარეობს სწორედ წეღანას თვახსენე ისეთი დემოკრატიული გარდაქმნები, რომლებიც საბოლოო ჯამში ყველა საკეთილდღეოდ უნდა დამთავრებულიყო. მაგრამ მოხდა ის, რომ იმ ღამით, როდესაც გახდა 3 საათი და დაიწყო 4 საათი, ტრანსპორტით, ტანკებით და სხვა ძიმე ტრანსპორტით, სამხედრო ტრანსპორტით გადაათრიეს ქვაღორღით დატვირთული კამაზები, რომლებსაც სხვათაშორის სამურავები და შუბლი ჰქონდა, რომ გაძნელებოდა ტექნიკას, სამხედრო ტექნიკას და სამხედრო ძალებს თავისუფლად და დემოკრატიულად მომიტინგე ადამიანებთან მიშლა და დაიწყო შტურმი. შტურმის დაწყებისთანავე მე გადავაადგილდი ყოფილი სამხატვრო გალერეის მიმართულებით, იმიტომ რომ მეორე მხარეს გადასვლა უკვე შეუძლებელი იყო, რადგან ჩამწკრივდა, ესე იგი დაიწყეს ჯავშან ტრანსპორტირება სვლა და ჯავშან ტრანსპორტირების სვლასთან ერთად ჩვენს წინ ტროტუარების გასწვრივ სამხედრო ძალის წარმომადგენლებიც, რომლებსაც დავალებული ჰქონდათ თითქოს ჩვენი ინფორმაციით, რომ პოლიციისაგან გაწმენდის შემდეგ აღარ დაეშვათ ამ მიტინგის გაგრძელება, შეიმსო ეს ყველაფერი, მაგრამ მოხდა ის, რაც მოხდა და რაც ყველამ ვიცით. პრინციპში სამხედრო ძალებმა და უშუალოდ როდიონობა გასცა განკარგულება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს არც ერთი მუშაკი არ ყოფილიყო იმ ტერიტორიაზე, რომელიც მათ შემუშავებული გეგმით ჰქონდათ მიწოდებული თავიანთი დისლოკაციის ადგილი და რომელიც ადგილზეც ისინი უნდა ყოფილიყვნენ მთელი ამ ფაქტის განმავლობაში. მაგრამ ეს არ მოხდა და სამხედროებმა, შინაგან საქმეთა მინისტრის, უშუალოდ როდიონებმა, ჩვენ ეს ძალიან კარგად ვიცით, იმ დროს მოღვაწე შინაგან საქმეთა ორგანოს ოფიცერებმაც და რიგითებმაც, მითუმეტეს მეც გარკვეული ისეთი თანდო მეკავა, რომ შეხვედრები არსებობდა, ნუ წიხლის ქვით გაყარა თვითონ მინისტრის და ის შენ დანაყოფებით, რომლებიც ქუჩაში წვიყავდა, რომლებიც პარლამენტის ეზოშიც იმყოფებოდნენ. ბაბარვალეთში, აი მომსწრებში, მარადერეთ, თიქოს ჯუმერ პატიაშვილის ეს ამბებს ხდება და პროვოკაციულად უნდა ჯუმერ პატიაშვილის მოკვლა, მისი ოჯახის წევრის მოკვლა, რაც მიდიგებ მარტინის და ეხლა მასულობი ინტერ ფრაბს და სწორედ ეს ასეთი წელს ჩვენ. აი 9 აპრილსაც მოხდა ეს მასალა ცნობილი, მაგრამ 9 აპრილამდე 7 წუთი 8 წუთი იყო ინფორმაცია, ჩვენ უშუალოდ მეწოდებოდა, რომ ამ დროს ან ამ დროს გამოვა ბატონი ჯუმერ პატიაშვილი მიმართავს საზოგადოებას, ან შეიძლება სხვაგვარად გამოსულიყო, ესეც იყო, რომელიც იყო მსჯელობა. მაგრამ მე ის ვიცი, რომ უშუშრობის მუშაკები, რომლებიც სამოქალაქო ფორმაში იყვნენ, მაგრამ მე პირადად ბევრს ვიცნობდი ფიზიკურად, მართალია გვასახელები არ ვიცი, მაგრამ ფიზიკურად ვიცნობდი მანამდე, სანამ ეს დღე იქნებოდა, იმიტომ რომ მე დედოფლის წყაროში გამძლეობდა მუშაობდი და იქიდან მომდინარე ჰქონდა შეხება ამ საბოლოო წარმოადგენლებთან და გვეუბნებოდნენ ასეთ რამეს, რომ იცოდეთ, ჩვენ თუ აქ თქვენ გვერდით ვერ დაგვინახავთ, ეს ნიშნავს ალბათ ჯუმერ პატიაშვილი გამოდის და ჯუმერ პატიაშვილი თუ გამოვა აქ, მას მოკლავენ. იმასაც იყო ლაპარაკი, რომ სხვაც რომ გამოვიდეს ვინმე, იმასაც მოკლავენ და ჩვენ იმიტომ არ ვიქნებით აქ, რომ ჩვენ ამ ხოცვაში რეტას გაფრთხილებული ვიყოთ, რომ თავი ავალიდოთ. ყველაფერი იყო პროვოკაციები ეწყობოდა, ეს ჩვენ ყველა ვიცოდით, რომ ჯუმერ პატიაშვილთანაც ოჯახში ვიდიოდნენ, ყოველ შემთხვევაში სადაც ოჯახი განთავსებული აგარაკზე ვიდიოდნენ და საერთოდ აშკარად მიმდინარეობდა უშუალოდ ჯუმერ პატიაშვილის წინააღმდეგ მოქმედებანი და სხვათა შორის
როგორი იყო უშიშროების მუშაკთა, რომლებიც ჩვენთან ურთიერთობდნენ წით, თავისებურად ეწოდებოდათ, იმიტომ რომ ჯუმბერ პატიაშვილი უყვარდათ, მოსწონდათ და მის მოღვაწეობას დადებითად აფასებდნენ. მაგრამ ამავე დროს იმასაც ითხოვდნენ, რომ ჩვენ გვცოდნოდა ეს და გვემოქმედა შესაბამისად, იმიტომ რომ ჩვენ იმედი ჰქონდათ მათ, რა კი გვიცნობდნენ, იცოდნენ, რომ ჩვენ ამას არ დაუწევდით აფშირებას, რა თქმა უნდა, მაგრამ გამოვიყენებდით იმისათვის, რომ ზომები მიგო, რათა საზოგადოება გაგოცილებინა ამ ხოცვაჟლეთის საგან, როგორც მილიციას. რაც საბოლოო ჯამში კი გავაკეთეთ, მაგრამ ვერ გავაკეთეთ ყველას იმას და ყველასთან დაკავშირებით. და რაც თავარი არის, როდესაც უკვე ვერ მოახერხეს ალბათ იმის გაკეთება, რაც ჯუმბერ პატიაშვილთან და მის ოჯახთან და მის ახლობებთან და მის თანამოაზრებთან იყო დაკავშირებული, ყველაფერი გააკეთეს იმისათვის, რომ აი შეურეგებელ ხალხს, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ თავის უფლებებს იცავდა, იმ უფლებებს, რომლებიც არის დამოუკიდებლობის, ქვეყნის თავისუფლების, და ადამიანის ნებისმიერ უფლება, განათლება და კეთილი ცხოვრება და ასე შემდეგ, ხოცვაჟლეტა მოუწყვეს. ხოცვაჟლეტა გამოიხატა პირველ რიგში იმაში, რომ აი ესეთ დროს, როდესაც პოლიცია ჩამოაცილეს იმ ღონისძიებას, რაშიც პოლიცია დახელოვნებული არის და რითაც პოლიცია ყოველთვის უმტკივნეულოდ და უმსხვერპლოდ ახერხებდა ხოლმე მოქმედებების შესრულებას, სხვათა შორის საკუთარი ფიზიკური შეურაცხყოფისა და სიტყვერის შეურაცხყოფის ხარჯზეც კი ვახერხებდით ამ მომიტინგებისაგან და განსაკუთრებით რადიკალურად განწყობილი ფრთისაგან, რომელთაც განსახურდიაც და ჭანტურიაც და წერეთელიც, ეს სამგვარი მაქსოს ხელმძღვანელობდნენ. ყოველთვის ვიყავით შემწყნარებული, იმიტომ რომ გაფრთხილებული ვიყავით ასე, ანიგე რომ არ უნდა გაგვეძენებინა ეს ხალხი. ეს მოდიოდა პირველი ხელისუფლისაგან, ბატონ ჯუმბერისა. ეროვნული განვითარების მოძრაობის წევრთან, მოძრაობის ხელმძღვანელთა თაობაზე მე წერან მოგახსენით. ეროვნული განვითარების მოძრაობის მოღვაწეებმა, ეროვნული განვითარების მოძრაობა, რომელიც ნაყოფილიყო ევოლუციური, გადაიყვანეს რევოლუციურში. და ამით ყველაფერია ნათქვამი. იყვნენ თვითონაც აგრესიულები, როდესაც ამ აგრესიის არავითარი საფუძველი ყოველ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფალთა მხრიდან და მათ შორის უპირველესად ბატონ ჯუმბერ პატიაშვილის მხრიდან არ მოდიოდა ამისი წინამძღვრები. აი ეს არის ყველაზე თვალსაჩინო. მაშინაც იყო თვალსაჩინო და დღესაც არის თვალსაჩინო, რომ არავითარი საფუძველი ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის ევოლუციურად გაგრძელების საწინააღმდეგო რევოლუციური გაგრძელებისათვის არ არსებობდა. იმიტომ ხელისუფლება, წარმოგიდგენთ, ცდილობდა, რომ ეროვნული განმათავისუფლებელი მოძრაობის ეს ევოლუცია მშვიდობიანად გაგრძელებულიყო და საქართველო დღეს ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ქვეყანა იქნებოდა კათოლიკოს პატრიარქის მოწოდებაც მოგახსენეთ ამასთან დაკავშირებით. მარტო ეჩვილი არ გამოჩნდა. ამ პროცესებს ჩვენ ვიცოდით, რომ მართავდნენ საბჭოთა კავშირიდან და უშუალოდ ედუარდ შევარდნაძე მართავდა ამ პროცესებს. ედუარდ შევარდნაძე იმდენად მართავდა ამ პროცესებს, რომ რომარა ჯუმბერ პატიაშვილისადმი საზოგადოების უაღრესად კეთილგანწყობილებისა ის მანამდე ჩამოაცილებდა ჯუმბერ პატიაშვილს ხელისუფლების პირველ კაცობიდან. მანამდე ჩამოაცილებდა, მაგრამ ვერ შეძლო. და რადგან ვერ შეძლო, იმიტომ რომ ჯუმბერ პატიაშვილი სხვა პიროვნება იყო ქართველი ადამიანებისათვის, საქართველოს მოქალაქეებისათვის. სხვაგვარი პიროვნება იყო, ის უფრო ეროვნული პიროვნება იყო და ის უფრო, მიუხედავად იმისა, რომ ბატონ ედუარდ შევარდნაძეს არც მსოფლიო პოლიტიკური მოღვაწეობის შემთხვევაში ჩამორჩებოდა იმ შეძლებლობიდან, რაც უნდა ჰქონდეს პოლიტიკურ მოღვაწეს, ამავე დროს ის უპირველესად საქართველოზე ფიქრობდა მსოფლიოსთან მიმართებაში და არა მსოფლიოზე ფიქრობდა მაგალითად ევარდნარ შევარდნაძე, ვიდრე საქართველოზე და ვიდრე ქართულ ხალხზე. ჩემი ეს იმდროინდელი ჩამოყალიბებული აზრი არის, რაც შემდეგ დაადასტურა კიდევაც გამვითარებულმა მოვლენებმა. მოგახსენებათ, რომ მე 92-93 წლებში საქართველოს პარლამენტის წევრიც ვიყავი ბატონ ედუარდ შევარდნაძესთან ერთადაც
მიმოღვაწე როგორც ბატონმა ჯუბერ პატიაშვილმა და არც ერთი მოქმედება რომელიც მიმართული იყო თვითონ მე სიკუთვა გამოსული და მაგ ნათქვამი რომ ეროვნ განთავისუფლებელ მოძრაობა იყო გარკვეულად რადიკალური მაგრამ ეს მოძრაობა იყო შედეგად მოყვა დემოკრატიული არჩეული ხელისუფლების მოყვანა საქართველოში რომელიც იყო ძველ გამსახურდიასა და მართლა დემოკრატიულად იყო არჩეული მაგრამ მე მაგ ნათქვამი ბატონო დორდიშვილს რომ იმიტომ რომ ესე მოხდა და თქვი რომ ეს იყო სახელმწიფო გადატრიალება რასაც ჭირდებოდა გამოძიება არავითარი რეაგირება ამას არ მოყოლია მე თქვი ასევე ედუარდ შეურნაძის მიმართ როცა ის ტრიბუნაზე იდგა რომ ბატონო ედუარდ თქვენ როგორც გაგრა ჩააბაროთ ცოტახანში ხვარაპირებთ ჩააბაროთ სოხუმი და როგორც 1795 წლის და იმ შემდგომ გავლენის პერიოდის შემდეგ საქართველოს ნაწილ-ნაწილო ჩაბარდა რუსეთს ისე ხვარაპირებთ ისევ საქართველოს რუსეთის წიაღში დააბრუნოთ საკმაოდ უთხასი ფიქრა ამის ჩანაწერი არსებობს შეიძლება მოვება და ნახო ბატონმა ედუარდმა და თქვა რომ არა არაფერს მაგრამ შინამდვილეში მე დარწმუნებული ვიყავ როგორც ამ კითხვას ვამდი მაშინაც და დარწმუნებული ვიყავ მთელი მისი შემდგომი მოღვაწეობის პერიოდში და დარწმუნებული ვიყავ სააკაშვილის მოღვაწეობის პერიოდშიც რომელიც უშუალო მემკვიდრეა ედუარდ შევარდნაძისა რომ განზრახული იყო და არის კიდევ თუ სააკაშვილის ცნობიერების ადამიანი მოვა საქართველოს ხელისუფლებაში რომ აუცილებლად ესენი საქართველოს ჩააბარებენ რუსეთს ისევ როგორც ცხინვალი და აფხაზეთი იქნა ჩააბარებული მე ჯუბერ პატიაშვილის გადადგომას ვაფასებ უარყოფითად მართალზე და ტყუაზე არ მაქვს ლაპარაკი მე მაქვს ერთ რამეზე ლაპარაკი ბატონ ჯუბერ პატიაშვილი იმ დროს არ უნდა გადამდგარიყო ერთადერთი რაც კიდევ შეიძლებოდა გაეკეთებინა მას საქართველოსთვის აი რაც მანამდე გააკეთა და ყველაფერი დადებითი გააკეთა იქნებოდა ეს რომ მან შეძლებოდათ იმ უამრავ რუსეთის სამსახურში მყოფ რეალურ და თვალსაჩინო და გამოჩეულ თუ ფარულ აგენტებს საქართველოს ხელისუფლებაში სწრაფად მოსვლა თუნდაც თვითონ გამსახურდიას პარლამენტისა და გამსახურდიას ხელისუფლებაში მოსვლის დროისათვის იმიტომ გამსახურდიას მომხრეები რომელთა შორის მაგალითად მე უაღრესად ცუდად ვახასიათებ ირაკლი წერეთელს ცუდად ვახასიათებ გიორგი ჭანტურიას რომელთაგანაც უშუალოდ მაქვს მოსვლენები რომ ვინც მილიციაში მსახურობდით 10 წელი თუ ქონდა სამსახური უნდა 10 წელი ჩავდარიყავით ციხეში თუ მეტი უნდა დახვედრილები ყოფილიყავით ესეთ რადიკალიზმი არსებობდა მიუხედავად იმისა ჩვენ ამას ყოველდღეს არ ვახსოვთ ჩვენ მოვლენას ვახსოვთ პირადმანთლად და მართლა პირადმანთლად შევხვდით რომ 100-ზე მეტი პოლიციის მილიციის მუშაკი იმ დროისათვის გადაეფარა ხალხს და უფრო ნაკლებად იქნა მშვერპლი ვიდრე შეიძლება მომხდარიყო ერთი გარემო შეიძლება თქვა მე პირადად ვარ მისული ბატონ კი არა გენერალ როდიონოვთან როდესაც უკვე დამთავრდა ეს ყველაფერი გავარღვია ეს სამხედროების ჩაჭვი და მეხარენ ჩემი თანხლები რომელიც ამ მოგახსენეთ და უთხრეს რომ ჩვენი უფროსი არისო და გამატარეს და იმედი და უთხარი რომ მეთქი ბევრია უკვე სამხატვრო გალერეიდან იქ შეფარებული და იქ უშტაველის თეატრ კინოთეატრში და ბევრგან გამოიყვანეს და ტროტუარებზე დააწვინეს ჩემს წინეშვენა ის ხალხი ყველანი თითქმის ვინც იგი იყო და უთხარი რომ მეთქი სასწრაფებო გამოუშვი და ერთ ამესაც ვიტყვი მაგრამ რაკი ეს შესაძლებელი არის დღეს უკვე მე იმ წუთში იარაღი შევდგომდა იმიტომ მე საგანგებოდ როდესაც პირველად შევდი როდიონოვს ავიღე იარაღი იმიტომ ჩერხებში იყო ყველა იარაღი იმ ფენმა ოპლებისა და მაკაროვ სისტემის ჩემი პისოტი მქონდა და მქონდა გააზრებული და ჩაფიქრებული რომ უნდა მომეკლა როდიონოვი მაგრამ როდესაც მივედი მასთან აი 2-3 მეტრაში ვიდექი და მე უთხარი კი მოახსენე როგორც წესი არის რომ
თოთ გასცეთ განკარგულად და სასწრაფოდ იქნება გამოხებული არიან დახოჩილები არიან დასახჩერებულები და სამედიცინო მოწყობა ჭირდებათ. მაგრამ იმ მომენტში, როცა ჯიმისკენ ჩესტიროვი მე ჯიმისკენ წავიხელი, მაგრამ გადავიფიქრე, რატომ ხაც გადავიფიქრე და პირველ რიგში გადავიფიქრე სწორედაც რომ აი როდესაც კონდათ ბატონი ჯუმბერის მოკვლის და მის ოჯახში რომელი წევრის მოკვლის მცდელობები, როცა იყო ეს დაგეგმილი არა, ისიც ვთქვი რომ მე მსხვერპლი უნდა ყოფილიყო და მეც აქედან გამომდინარე ხელი ავიღე ჩემს აი მწუთიერ განზრახვაზე. თუმცა იარაღი ნამდვილად აღებული მქონდა მედო ჯიბეში და მზად ვიყავი რომ როდიონოვი მომეკლა. თან ამის შესაძლებლობა მომეცა. მე უფრო იმიტომ წავედი როდიონოვის კიმიტორ ეს გვამები უკვე არსებობდა და ამანი მოქვედა ჩემზე. რომ ის კი არ მიხსენებინა რომ გამოუშვი სასწრაფო დახვარება აღმოუჩინა. არამედ ჩემი განზრახვა მომეყვანა სიცოცხლეში. მაგრამ ეხლაც მეტილება. მაგრამ მივხვდი რომ უფალმა ჩამაგონა ალბათ აქ. აქ. რომ ხალხი ჩემი მოქმედების შედეგად არ დახოცილიყო. ჩემ თავზე ახლა კონდა მშვენიერება. მე ჩემი თავი უკვე სამწუთოდ გამეტებული მქონდა. მაგრამ შემდეგ მომავლობა დაადასტურა რომ არ უნდა გამეკეთებინა ეს მე ხელს წამჭრო. მე მაგადამარჩიე რომ ხალხი ცოდვა არ დავდი. ჯუბერ პატიაშვილი ნამდვილად იყო ღირსი იმისა რომ საქართველოს პირველი პირი ყოფილიყო. ეხლაც არის ნამდვილად ღირსი და მე ჩემი მხრივ ყველაფერს ვეცდები, ყველა აზრს და შესაძლებლობებს ვიყენებ ჩემთვის რომ როგორმე იქნება ბატონი ჯუბერ პატიაშვილი იქნება დავითახოთ, ან დავითახოთ ხელისუფალი. მით უმეტეს პრემიერ-მინისტრად ჯუბერ პატიაშვილისთან ადამიანი რო ყავდეს საქართველოს არა, ყველაფერი დაარაგდებოდა, სოფელი სოფელს დაემსგავსებოდა, ქალაქი ქალაქს დაემსგავსებოდა, ნამდვილად სახელმწიფო მეურნეობა და სახალხო მეურნეობა ერთობლივად აღორძინდებოდა. არ შეიძლება საქართველოში ასეთ მიწის, წყლის, წიაღის, ჰაერის, მზის, მთვარის მქონე ქვეყანაში სახალხო დოვლათი, რასაც ჰქვია, ის არ იყოს თავზე საყრელი. ერთადერთი მოქმედება რაც არის საჭირო არის რომ აგრარული ეკონომიკა უნდა განვითარდეს და ეკონომიკური საფუძველი საქართველოს არის სწორედ კერძო საკუთრებაზე დამყარებული აგრარული ეკონომიკა. ეკონომიკის სამეცნიერო ჩვენ სულაც არ გვირდება. ისე როგორც თავდაცვით ჩვენ სულაც არ გვირდება, იმიტომ ეკონომიკის სამინისტრო ყიდის ყველაფერს, მათ შორის მიწებს ყიდის საქართველოსაც და უდრაკონებას ყიდის და თავდაცვით სამინისტრო კიდე ხურელია შავი, სადაც ისედაც გაძვალთხავებული ხალხის განშევსებული ბიუჯეტი, ბიუჯეტის უმეტესი ნაწილი შავხურელში მიდის, მაშინ როდესაც ღმერთის ძალით და ღვთისმშობლის წირხვედრი ქვეყნის აი ამ ცნობიერებით ჩვენ შეგვიძლია ვანდოთ ჩვენი თავი და ჩვენ შეგვიძლია ვალდებული ვართ ვანდოთ ღმერთს და მაგრამ ღვთისმშობელს მშვიდობიანობა მოვისურვო ჩვენ ქვეყნისათვის. თავდაცვის სამინისტრო საერთოდ გამოუქმოთ და ყველა ის ძალოვანი რაც გარეშე ძალების აგრესიას იწვევს, რუსი იქნება, ამერიკელი იქნება თუ ახლო მეზობელი და მათაც მოუწოდოთ რომ ჩვენ იმ შეერეგებას რაც ერეკლეს ჰქონდა თავისი მოწინააღმდეგეს მათ შეწყობილი და თანაბარზომიერი არა, იმ შეერეგებას ვეროსონეს ვერ მოიპოვებთ, არავინ არ მოგვწევს და არ გჭირდება. ჩვენ უნდა მშვიდობიანად ვეცადოთ ცხოვრება და მშვიდობიანად დავსაქმდეთ ჩვენს ქვეყნის ტერიტორიაზე. 5 მილიონი ვართ, 10 მილიონი შევიმებით, კარგად რომ გადავხედოთ სოფლიოს საზოგადოების ამ და სახელმწიფოების შემადგენლობას, დაახლოებით 10 მილიონი კი ვართ ქართველობა. და უმეტესობას ეკუთვნის, რომ თავის მშვიდობიან ქვეყანაში დაბრუნდეს, იქაც კი ბატონო იცხოვროს, მაგრამ ხო რამდენიმენი არიან, თითო როლი აქ გამოაგზავნოს და ისინი ჩვენი ქვეყნის შვილები იყვნენ. აფხაზი იქნება, ოსი იქნება, ქართველი იქნება და ვისაც ტრადიციულად და რა ვიცი თავისი მოღვაწეობის მანძილზე სხვადასხვა ეროვნების ხალხებიც არიან და ბერძნებიც არიან და აზერბაიჯანელებიც არიან და რა ვიცი
რუსები ძალიან, უკრაინელები ძალიან, ლიტველები, ესტონელები მოუბრუნდნენ თავიანთ სამშობლოს. ჩვენ შეგვიძლია, როგორც საქართველოს თავისი შესაძლებლობის პოტენციით, 50 მილიონამდე ადამიანი გამოვყოფოთ. აი დღევანდელი მდგომარეობით. 50 მილიონამდე. ეს არსებობს ეს და მაგრამ საჭირო არის ეკონომიკა კონდეს. ბატონი ჯუმბერი მე კიდევ მიმეორებ. შეცდა, როდესაც თავისი მოღვაწეობა დაასრულა 9 აპრილის გამო. 9 აპრილის მდგომარეობით და 9 აპრილის შედეგების მიუხედავად, მე პატივს გარდაცვლილს სულებს და თავისთავად ხადია ყველა შესაძლებლობა რაც ჰქონდა, მივაგეთ იმ დროს და ყოველთვის მივაგეთ. მაგრამ ჯუმბერ პატიაშვილი შეიძლება ასე ითქვას, იმ დროისათვის ერთადერთი გმირი გამოჩნდა სინამდვილეში. Thank you.